საღამოშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. ეთერშია ჩვენი უკვე ტრადიციული პოდკასტია. ბოლო პოდკასტში შევთანხმდით, რომ მესამედან მექნება იმის უფლება თქვა, რომ ტრადიციული ფედერალისტების პოდკასტი სახი აზრი, რომელსაც წაუძღვებით გიგა და მე. სალამი გიგა. მოგესალმებით ყველას, შენ თენგო და ვინც განსაკუთრებით იმას, ვინც დროს გამონახავს და მოგვისმენს და გვიყურებს. დღევანდელი თემა ჩვენი იქნება კერძო საკუთრება და შევეცდებით ახსნათ კერძო საკუთრების მნიშვნელობა, მისი ისტორიული საწყისები და როლი თანამედროვე საზოგადოებებშიც და განსაკუთრებით მისი მნიშვნელობა საქართველოსთვის, იმიტომ ჩვენ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ 55 წლის განმავლობაში ფაქტობრივად არ ყოფილა რაღაც 2-3 წლიანი პერიოდი, როდესაც სერიოზულ წინააღმდეგობებს არ შეხვედრივართ საზოგადოებაში და პოლიტიკურ ელიტაში, რაც არის კერძო საკუთრებასთან მისი როლის დაკნინებასთან დაკავშირებით და ამიტომ ვთვლით, რომ ეს თემა არის ფუნდამენტური და ჩვენი მოსაზრებაა, რომ კერძო საკუთრების გარეშე, კერძო საკუთრების გაღრმავების და ამის ტრადიციის ქცევის გარეშე საქართველოს განვითარება არ უწერია და ყველაფერი რაც კერძო საკუთრების დამკვიდრებას ხელს უშლის, უკვე უშლის საქართველოს განვითარებას ხელს. ხო, და საწყის წერტილიც ამ ისტორიული ფაზის, როცა საბედნიეროდ საბჭოთა ბოროტების იმპერიის გრევის მერე დამოუკიდებლობა აგვიდგინეთ, იყო ძალიან მძიმე, ხო? ანუ ჩვენ ვიყავით დაპყრობილი იმ ურჩხულის მიერ, რუსეთის იმპერიის მიერ, საბჭოთა კომუნისტური იმპერიის მიერ, რომელმაც ბოლომდე რამდენად შესაძლებელი იყო ეს მნიშვნელოვანესი ამბავი ამოძირკვა, ხო? ანუ ძალიან გაუქმა. გასაგებია, რომ ბოლომდე ადამიანის ბუნება თავისუფლება ვერ მოკლა და ჩვენი, მაგრამ თუ რომელიმე სისტემა შეიძლება ვთქვათ, რომ უდიდესი ზიანი მიაყენა ზუსტად იმას, რაც ჩვენ ვილაპარაკებთ, რატომაც დგას კერძო საკუთრებაზე თანამედროვე თავისუფალი ცივილიზაცია ევროპული და დასავლური ქრისტიანული, მან ყველაზე დიდი ზიანი იყო ერთ-ერთი რაც მოგვაყენა, რომ საწყის წერტილი ძიმა ჰქონდა და 30 წელია რაღაც ტემპით სხვა ეტაპზე რა თქმა უნდა წინ მივიწევთ, მაგრამ მე გვაქვს რეგრესის პერიოდები და ეხლაც ეს დისკუსია რომ მიდის ახლა ხო ეს მიმდინარეობს ყველაზე ცხელია ხო არაბიზაციის ამბავზე გარდა დემოგრაფიული და მიგრაციული საკითხებისა რომელზეც აქცენტი კეთდება ამ კამპანიისას მათ შორის სტარად და რეალურ პრობლემაზე აქცენტის მაგივრად ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ძალიან სტარი და სახიფათო კუთხით მიდის ნაწილი საზოგადოების ამასაც ადგებიან ეგრევე, იმიტომ რომ ბუნებრივად კავშირშია რა კერძო საკუთრებას და ჩვენ გავაგზავნებთ დისკუსიას იქ ამას ვაჩვენებთ კიდევ, მაგრამ ანუ ტრადიციულად ამ ტიპის შეტევა ხდება ამაზე. სხვადასხვა მხრიდან, მაგრამ ამ ფუნდამენტურ საკითხზე რომ მოკლედ რა გასაგებად ვთქვა, რომ კერძო საკუთრება არის საფრთხე. ქვეყნისთვის მაქამდე მიდიან და იმ ფონზე რაც ისაც გვაქვს ხო კერძო საკუთრების ერთ-ერთი რაც არის, ხო თუ სახელმწიფო არ იცავს ამ უფლებას ეფექტურად დამოუკიდებელი სასამართლო არ არის და არც ნება არ არის რომ თავისუფალი სამყაროს თამაშის წესები იყოს და ეს პრობლემა ჩვენ სულ გქონდა ისე არ მინდა გამომივიდეს რომ მარტო ივანიშვილის რეჟიმის დროს სამწუხაროდ მაგრამ ეხლა გვაქვს გიგანტური მასშტაბის გამოწვევა იმის გამო როგორი სისტემაც არის ივანიშვილის რეჟიმის მართლობა თვითონ ხო ყველაფერი ერთ ხელში ყოველგვარი პოლიტიკური ნების ამიტის გარეშე და გაათმაგებულია მათი მხრიდან და ამასაც ნახავთ მათი სატელიტების და სამწუხაროდ ოპონენტების ნაწილის მხრიდან სხვა კუთხით თავდასხმები. შავრაზმული პოზიციიდან, მემარცხენე ექსტრემისტების პოზიციიდან და ამ ფარისევლების პოზიციიდან, რასაც თვითონ ქართული ოცნება წარმოადგენს. ხო, ანუ იმის მიღმაც რო შევხედოთ ეხლა ქართული ოცნების პოლიტიკას, ანუ რეჟიმი რო არ იყოს იმ პოლიტიკას, რასაც ახორციელებს და განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში ვხედავთ, ანუ ეს ტერმინების შემოტანა როგორიც არის სახელმწიფო კაპიტალიზმი, სახელმწიფოს მეტი როლის ჩართვა, ანუ სახელმწიფოს მიერ უფრო საკუთრების მიღება, ანუ კონკრეტული მაგალითი რო ვნახოთ, ჩვენთან განკერძოების, ანუ პრივატიზაციის სტრატეგია ხო ქონდათ და თავიდან არ ვიცი 15 16-17 წლების განმავლობაში სულ იმას ამბობდნენ რომ ჩვენ პრივატიზაციას ხელი უნდა შევუწყეთო, მაგრამ რო ნახო ეხა საშუალო წინამდებობრივ იყო, იქაც ეხდა რომ ის ლიბერტარიანული ბედუქიძის ისინი ამან მოგვიტანა უბედურება, მაგრამ მე გეთახები ეტაპობრივად მე რა დაგროვდა ეს ამბავი და შემოტრიალება მოხდა. ეხა ბოლო წლების განმავლობაში შემოტრიალება ანუ ჩვენთან განკერძოება 100 მილიონი დოლარის ფარგლებში სახელმწიფო საკუთრებაში დაბრუნდა რაღაცა და ამით მათ შორის ნორმალურ ადამიანებსაც კი რომ თითქოს ამითი რაღაცა კარგი მოხდა ქვეყნისთვის და ჩვენი საბოლოო ჩვენი სახელმწიფოსთვის და მოქალაქეებისთვის.
და ყველაფერი არის პირიქით. ხო, პირიქით არის განსაკუთრებული მავნებლობა, იმიტომ რომ მართლა ეგეთი ვითომ კვაზი წარმატებული მოდელის, როგორიც არის სახელმწიფო კაპიტალიზმი და რომლისაწყ შეიძლება სავარაუდოდ ჩინეთი ჩაითვალოს, ხო? და იმას სხვა წინ, იმას სხვა სოციალისტები ხმარობდნენ გერმანიაში მაგდერს. ნუ გასაგებია, ესე უკან ვარ წავიდე დღეს შეიძლება თქვან ახლა ოპონენტებმა და გვიპირისპირონ, რა გინდა ხო ხედავ ჩინეთს წარმატების ისტორია, როცა გადავიდა სახელმწიფო კაპიტალიზმზე, როგორი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა და კეთილდღეობაში რაღაც ასობით მილიონი ჩინელმა მიაღწია რაღაც ამ საფეხურს. სულ სხვა წინაპირობებია ჯერ ესეთი ჩინური და ქართული სახელმწიფო კაპიტალიზმის. სახელმწიფო კაპიტალიზმის გამოყენება ხდება უბრალოდ როგორც დაკვირდრებული ტერმინის იმისათვის რომ სახელმწიფოს როლი გაიზარდოს, ანუ ბერიკაშვილი ლაპარაკობდა იგლჰილსის პროექტთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენც ვილაპარაკებთ. ხო რომ ესო სახელმწიფო კაპიტალიზმის წარმატებული მოდელიაო და ჩვენ იგივენაირად რო შევხედოთ, რა ხდება, როგორი ტენდენციები გვაქვს. ნამახვანეში კერძო ინვესტორი გააგდეს, ანუ სულთა შავრაზმულად. ჯარიმას გადავიხდით. ხო, ჯარიმას გადავიხდით 1 მილიარდ ლარზე მეც გადავიხდით ჩვენი ჯიბიდან ჯარიმას, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ შიდა დაპირისპირებით შავრაზმელებზე ხელისშეწყობით და კორუფციული გარიგებებით ჩაშალა ეს პროექტი. ეხლა საუბრობენ იმაზე, რომ სახელმწიფოს კონტრიბუციის მონაწილეობით უნდა გაკეთდესო, ეს ესებიო. ანაკლიის სპორტიდან, საიდანაც კერძო ინვესტორს შეუშალეს ხელი პროექტის განხორციელებაში, ეხლა სახელმწიფოსთან მონაწილეობა უნდა იყოსო. ამ იგლჰილსის პროექტში ეხლა განაშენიანებას რასაც აკეთებენ, იქაც სახელმწიფოსთან მონაწილეობა უნდა იყოს. ან ამ ყველაფერს ფარავენ სახელმწიფოს გაზრდილ როლს ინდივიდის ხარჯზე, იმით რომ ვითომ წარმატებულ მოდელს სახელმწიფო კაპიტალიზმზე გადადიან. ხო, ჩინეთის რომ ჩინეთი გადავიდა, ანუ კატასტროფული რა ტირანიული მართლობა იყო თავიდანვე რაც კომუნისტებმა გაიმარჯვეს. ხო, მავეს პერიოდში გადავიდა ნეტი კაპიტალიზმი დაუშვეს და ამან მოუტანათ დემოგრაფიულ ზრდასთან ერთად და იქაურ ტრადიციასთან დაყრდნობით წინსვლა. კი. ოღონდ ჯამში არ ვიცი მე არის რომ ნორმალურ ადამიანს რომელიც მეტყვის რომ უნდა რომ ეგეთ საზოგადოებაში ცხოვროს მისმა შვილებმა. ანუ იმიტომ რომ ეს ხო კომპლექსური ამბავია, თან წინაელით ეგ კიდე საკითხია დემოგრაფიული თვალსაზრისით. ჩვენ ვიცით ხო ის რაც მოხდა ერთ შვილის პოლიტიკის გამო, მაგრამ მაგაში არ შევდივართ, ჩვენთვის არარელევანტური მაგალითია. ჩვენთვის რელევანტური მაგალითებზე რომ ვისაუბროთ ახლა. ანუ იქ რაც აი სადაც უდაოა, რომ წარმატება იყო ცალსახა, აი როგორც არ აკრიტიკებდნენ დღევანდელ დასავლურ სამყაროს, დასავლურ ცივილიზაციას, აი ყველა თვალსაზრისით, ყველაზე თუ ახლა ძალიან ექსტრემისტი რაღაცა ის არ არის, აი ოცნების პროპაგანდისტი რო გეტყვის, რომ ეხლა თუ მაგას ეხან ჩვენ ის ევროპა გვინდაო და მოყავთ მაგალითები ისტორიული წარსულიდან, ახლო ისტორიული წარსულიდან შედარებით, აი როცა ევროპაო გამდიდდა და გახდა ისეთი როგორც იყო, ეხლა არისო დეკადენტურიო. ამიტომ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ მაგაზე, აი კერძო საკუთრებას რა როლი ჰქონდა და რა მოხდა იმ ქვეყნებში, რომელიც სამაგალითოა, ყველა მინიმალური სახეაზრის ადამიანისთვის, ვისაც უნდა რომ საქართველოს სიღარიბიდან ამოვიდეს და ჯანმრთელობის მდგომარეობა გამოწოდდეს, ბედნიერებისკენ სწრაფის უფლება იყოს და ჭაობიდან ამოვიდეთ და ამაზე ყველა გეტყვის რომ ხო ყველა გვინდა. სად არის ეს მაგალითი? აი ცალსახა აი ყველგარი მაგრამების გარეშე ისტორიულ მონაკვეთში. ხო, დასავლური ცივილიზაციის ნაწილია ის ყველა ქვეყანა, რომელმაც ეს გზა გაიარა. ჯერ საღიაზრის ფარგლებში ვიტყვი მაინც ახლა თემაა ჩვენი კერძო საკუთრება და რა დეფინიცია. მოკლედ არის ის, რომ ფლობდე რაღაცას, ანუ კონკრეტულს არ ვიცი, აქტივი სახლი, მიწა გეკუთვნოდეს, მანქანა გეკუთვნოდეს, შენი იყოს და არა სხვისი და შენ იყო უბრალოდ ამის თქვათ შენ და არა ვიღაც ბიუროკრატი. ხო, შენ და არა ვიღაც ბიუროკრატი და იღებდეს გადაწყვეტილებებს ხელისუფლების მიერ ხო, ხელისუფლების მიერ მოვლენილი და იღებდა გადაწყვეტილებებს ამ საკუთრებასთან დაკავშირებით. ხო, განკარგო, შეინახო, დაელოდო ფასის ზრდას, რაც გინდა ის გააკეთო. სხვა არ დააზიანო და მოიქეცი არსებული წესრიგის ფარგლებში, დანარჩენი შენია და ყველაფრის განკარგვა შეგიძლია. და ჩვენ რატო ვამბობთ, რომ საქართველოსთვის ერთადერთი გზა არის კერძო საკუთრების გაფართოების, ანუ გადარჩენისთვის და კეთილდღეობის ხარისხის გასაზრდელად, აქ რომ ეს გზა არ არის რაღაც მარტო მხოლოდ თეორიული, არამედ კონკრეტული ქვეყნების მიერ გავლილია, იქ არის აპრობირებული და ის ქვეყნები ცხოვრობენ დღეს კეთილდღეობაში, რომლებმაც სწორედ საკუთარი ისტორიიდან გამომდინარე დაინახეს პრობლემები, ძალიან ცუდად ცხოვრობდნენ. ხე ევროპაზე რო ვილაპარაკოთ, ბნელი საუკუნეები, საწყისი შუა საუკუნეების პერიოდი რო ავიღოთ, საუკუნეების განმავლობაში, ანუ ნულოვანი განვითარება, დემოგრაფიული პრობლემები, მაღალი სიკვდილიანობა, შიმშილი, ანუ უამრავი კატასტროფა გაიარეს ხო და ეხლა ჩვენ შეკუმშულად უყურებთ ამას, მაგრამ მართლა საუკუნეები იყო რა. შავი ჭირის ხო, ფაზები რა. და აქედან შემდეგ როგორ მოხდა გამოსვლა რა? ანუ აქედან
და ერთ-ერთი მთავარი და მართლა გამოსვლა ისტორიული თვალსაზრისით ძალიან სწრაფად. ძალიან სწრაფად, ხო, ისტორიული სწრაფის შემოსავლის დოვლათის სიცოცხლის ხანგრძლივობის ნახტომისებური გაზდა, სიმაღლეში გაზდა ადამიანების, ხო? ხო, სიმაღლეში გაზდა, ხო, ეგეც ის ახლა სიმაღლეში სხვა თემაა, მაგრამ კავშირშია. ხო, კავშირშია სამხრეთ კორეა და ჩრდილოეთ კორეელი ჯარისკაცებში განსხვავება არის. ჯარისკაცებს რო ადარებენ, ერთი ხალხი იყო და 10 სანტიმეტრთან ახლა თუ 6 სანტიმეტრი. არა, 10-ზე მეტი. 10-ზე მეტი. ან ორნიშნა ყველა ვარიანტში რო ეს ხალხი უკეთ ისე გაკვირთვით, რომ სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეა დემარკაციის ხაზზე ხვდებიან ხოლმე სამხრეთ 60 წლის წინ ერთი ხალხი. გაიყო, აქეთ იყო თავისუფლება, იქით ტირანი თავისუფლება, კერძო საკუთრება, კაპიტალიზმი, სასამართლო, მართალია თავიდან მთავრობის ჩარევით, მაგრამ ეტაპობრივად გათავისუფლებით და აქეთ სრული ტირანია, სახელმწიფოს კონტროლი ყველაფერზე და ერთდაიგივე ხალხისგან შედეგი მივიღეთ, არა მარტო ის რომ იქ ჯოჯოხეთია და ვისაც ჩანსია გარბის და ვერ გარბიან და ასე შემდეგ ხას იღარიბე შიმშილი ციკლი და ტერორი და ამბავი, არამედ სიმაღლეში გაზდა შეაისახეს ყველაფერი. ხო და მაგალითებზე რო ვილაპარაკოთ, ანუ როგორ მოხდა ეს ტრანსფორმაცია და გადასვლა და კეთილდღეობის დაგროვება, ნილ ფერგიუსონს აიღებ თუ არ ვიცი დაგლას ნორდის ნობელიანტი ეკონომისტი რო არა, ამას ყველა აკავშირებს კერძო საკუთრების ინსტიტუტის გააზრებასთან და მის შემოღებასთან და კონკრეტულ ისტორიულ მოვლენებთან. თან ეხა ევროპიდან დავიწყოთ. ხო, ევროპის ნაწილი ვართ და ევროპული მაგალითები, რავი, საუკეთესო მაგალითები არის, ყველაზე ადრე დაიწყო ნიდერლანდები, დღევანდელი, მაშინდელი ჰოლანდია, როცა მოხდა კერძო საკუთრებაზე აქცენტის გაკეთება, კერძო საკუთრების დასაცავად აუცილებელი არის კანონის უზენაესობა და რა უწყობს ხელს და ამას შეუწყოს შემდეგ ეკონომიკურ აქტივობას, გაიზარდა ეკონომიკური აქტივობა, გაიზარდა ინდივიდის როლი სახელმწიფოში და ამან გამოიწვია დოვლათის კეთილდღეობის დაგროვება და ჰოლანდია გადაიქცა ერთ-ერთ ყველაზე მოწინავე ქვეყანად. მსგავსი მაგალითი გვაქვს მე-17 საუკუნიდან რევოლუციის შემდეგ, რაზეც ამბობს სწორედ არა, ჰოლანდიამ თქვა შედარებით პატარა ქვეყანა. ხო, შედარებით პატარა ქვეყანა, ხო, ნუ ეხლა ცოტა სავარაუდოდ. მე მგონი ერთ-ერთ პირველ ადგილზე თლიანში და პროდუქტი. თლიანში და პროდუქტი პირველ ადგილზე იყო რაღაც პერიოდში. მერე მოდის უკვე ბრიტანეთის იმპერია. ბრიტანეთის იმპერია და რასაც ანუ ცალსახად აკავშირებენ, ეს ნორდი აკავშირებს ცალსახად რევოლუციას 1688 წელს. ქართულად როგორ არის გლორიის რევოლუცია? ეს გაითარგმანი რა იქნება, ანუ აქ არ გულისხმობა მეფეს რო თავი მოაჭრეს ეს რევოლუცია. ოღონ არის ეს ისტორიულად დამკვიდრებული. კი, გლორიის რევოლუცია. გლორიის რევოლუცია ვიცი, მაგრამ ქართული შესატყვისი თუ არა დამკვიდრებული, ხო. ეგ უნდა იმას გვექნა. და სადაც ზუსტად, ანუ დაახლოებით დიდებული რევოლუცია, ხო, ყოველთვის დიდებული რევოლუცია უფრო მოხდება, ვიდრე შესანიშნავი რევოლუცია. და ანუ აქცენტი არის გაკეთებული იმაზე, რომ ანუ კერძო საკუთრების და კანონის უზენაესობა ეს კომბინაციაშია სინამდვილეში რა, ანუ კანონის უზენაესობა ჭირდება მათ შორის, ანუ პირველ რიგში კერძო საკუთრებისთვის, იმიტომ კერძო საკუთრება არის ის ფორმა, რომელიც ადამიანს რაღაც საზოგადოების ნაწილად და მეფის ანუ თავრობის შესაძლებლობები შეიზღუდა ამის ჩარევაში, კაფიოთ და სასამართლო იცავდა ამას. ხო, სასამართლო იცავდა ამას. ანუ ამაზე დადგა მთელი დასავლური ცივილიზაციის ფუნდამენტი, რომელმაც შემდეგ დროთა განმავლობაში მოგვიტანა ის შედეგი, რაც ეხა დღევანდელი პერსპექტივიდან ნებისმიერ ქართველს სურს და საერთოდ გვაქვს ხო ორიენტირი. ანუ მაგიტო გვინდა ზუსტად რა, ეს დამოუკიდებელ სასამართლოზე რო ვლაპარაკობთ, მათ შორის საკუთრების უფლება იყოს უზრუნველყოფილი, როდესაც ვლაპარაკობთ ეკონომიკის განვითარებაზე, იმიტომ რომ ჭირდება მეტი კერძო საკუთრება, მეტი კერძო ინიციატივა და ნაკლები ბიუროკრატია ამ ქვეყანაში, ამიტომ ვლაპარაკობთ ხოლმე ფედერალისტები მცირე მთავრობის კონცეფციაზე, სადაც მთავრობას ნაკლები როლი იქნება და მას ექნება მხოლოდ რეგულატორული ფუნქცია და ნაკლებად ჩაერევა ინდივიდების საქმიანობაში თუ ისინი კანონს არ არღვევენ, იმიტომ ეს არ არის რაღაც ახირება. ხო, ეს არის მაგალითები, რომელმაც რა ვიცი, კაცობრიობა ემპირიულად გვიდევს, შეგვიძლია ვნახოთ, რას მოაქვს წარმატება და ანუ ამერიკიდან არის მაშინდელი, ანუ კოლონიების ძალიან კარგი ისტორიები, ანუ პილიგრიმების მე-17 საუკუნის დასაწყისში ჯეიმსტოუნის კოლონია, როცა დაარსდა, რომ კვაზი სოციალისტური მოდელი და პლიმუთის კოლონია კიდე თუ ხო, ყველაზე, ანუ ორი მოდელი დაახლოებით ერთი პერიოდი იყო მე-17 საუკუნის საწყისი პერიოდი და კვაზი სოციალისტური მოდელები აირჩიეს. ანუ ეს მაშინდელი ფორმაც ისე იყო გავრცელებული რა, ანუ კი არ არის დღევანდელი გამოწვევა მხოლოდ რომ ანუ კერძო საკუთრებას ეხლა ეხებია, ყოველთვის პრობლემატური იყო მისი დამკვიდრება და ყოველთვის არსებობდა საუკუნეების განმავლობაში წინააღმდეგობები. და
კვაზი სოციალისტურმა მოდელმა სულ რაღაც 2 ათწლეულის განმავლობაში, ანუ მოკლედ რო შევაჯამო ეს კოლონიების დაარსების ისტორია, გამოიწვია ის, რომ სადაც თეორიულად შესაძლებელი იყო ადამიანებს კეთილდღეობისთვის მიეღწია დიდი სიკვდილიანობა, ჯანმრთელობის პრობლემები, სიღარიბე და შემდეგ ამათ მოუწიათ გადასვლა, ანუ დაიწყეს მიწის დაყოფა, გადაცემა თვითონ იქ მაცხოვრებლებისთვის, კერძო საკუთრების უფლების შემოღება, მისი დაცვა და მხოლოდ ამის შემდეგ ჩამოყალიბდა ეს კოლონიები, როგორც ძლიერი კოლონიებად, არა მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაც საერთო დოვლათი დაგროვდა, ანუ ინდივიდები ამ კოლონიებს კვიდრები გამდიდრდნენ და საკუთარ უფლებებს მიაქციეს ყურადღება, მეტი შექმნეს და ჯამურად უკეთ მოუარეს. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როცა ამაზე ვლაპარაკობთ, ერთ-ერთი სტიმული, რაც არის მათ შორის, რომელსაც წარმოშობს კერძო საკუთრების ეს ინსტიტუტი თუ ფენომენი თუ სამართლებრივი კონსტრუქცია, ის არის, რომ შენ მას უფრთხილდები, შენ მეწს ფიქრობ მის განკარგვასთან დაკავშირებით, ის შენთვის უფრო მნიშვნელოვანია, არეკიდები ზერელეთ, მაგალითად, როცა საკუთარი ბიზნესი გაქვს, ხო? შენ ბიზნესი კი არ ვიხმართ, აი, რაღაცა საქმე, ხო, რაღაც შენ საკუთრებას როგორ განკარგავ იმასთან დაკავშირებული. ნებისმიერია. და ბიზნესი ავტომატურად მომხდარა რაღაცა დიდი უნდა იყოს, ან რაღაცა სპეციფიურად. არა, საქმე ბიზნესში ეგრეთ არ ნება, ხო, აი, საქმე რაც. ხო. როგორ ის ამბავი სულ ვიხსენებთ, ხო, იმას, აი, როგორ გაყიდო შენი საქონელი, ხო, სამეგრელოში რასაც წააწყდა ჩვენი პარტნიორები თავისუფლების ინსტიტუტი. ბოჩოლების საქმე, ხო. მოიფიქრა ადამიანმა იპოვა გამყიდველი, მიხედა, გარშემო თვითონ დასაქმდა, მთავრობა საერთოდ არ ჩარეულა და მე მთავრობა საკუთრების საქმეში, არა, როცა ამას აკეთებდა მაშინაც არაფერ არ დახმარებია. ხო. და მე ამ წარმატებულს იმას ჩაერია, დაუწეს, ანუ რეალურად კერძო საკუთრება ამ ყველაფერზე რაღაც თვალსაზრისით გაუქმნა, თუ კერძო საკუთრების უნიშნულო ნაწილია განკარგვაც. გასაგებია რომ ულიმიტო არაფერი არ და მაგაზეც ვილაპარაკებთ. საღი აზრის ფარგლებში, ხო? გაუგებარი რეგულაციებით მოუკლა ეს ბიზნესი და ანუ ამ ადამიანს და მის გარემოცვას შანსი რომ თვითონ ამსულიყვნენ სიღარიბიდან მოუსპო. ხო? ანუ როცა ვინც არის იმათ მოვთქო დაუწესა შეზღუდვები რომ აი ამაზე უფრო პატარის ვერ გაყიდი, ანუ ზუსტად იქ სადაც პოულობდა მოგებას თავისი შრომით შექმნილ დოვლათში საქონლის სახით. არავის სხვას არაზია. არავის წარმოიდგინე მართლა როგორია. იქ ჩაერიან რომ აი ამ ასაკამდე ამითი არ შეიძლება რომ გაყიდო. ანუ ზუსტად იმ კომპონენტში დაარტყეს, რის ხარჯზეც მოგებას ნახულობდა. მაგრამ ჩვენ არ ვჭირდება დეტალებში, იმ კაცმა თვითონ იცოდა კარგად თავის საქმე. და მოდის ვიღაცა და იმიტომ რომ მის საკუთრებას არსებით არ ცნობს, ანუ არ ჩამოურთმევია, მაგრამ de facto ჩამოართვა ეს გენებავს ბიზნესი. ხო, განკარგვის უფლება და მაგით ბიზნესზე საერთოდ ზოგადად როცა საუბარი მიდის, კი მესმის, რომ რაღაც ამ სოციალისტური ჯგუფებიდან დამკვიდრებულია ბიზნესის ასოცირება მხოლოდ დიდ კორპორაციებთან, რომლებიც ადამიანებს ხო ატყავებენ და რაღაცა, მაგრამ ბიზნესი მათ შორის ევროპაშიც არის პატარა და მცირე ბიზნესი, საშუალო ბიზნესი. ყველანაირი ბიზნესი, დიდიც, ანუ ის არ გამოგვიძებს. არა, ისე დიდიც კი არ, ან მე უბრალოდ რომ საშუალო ბიზნესი არის ფუნდამენტი იმ საზოგადოებების, რომ შევხედოთ საგადასახადო ტვირთი დასაქმებულთა რაოდენობა, მართლა ძირითადი ტვირთი აი ამ ნაწილზე მოდის, ამიტომ ხო და არც დიდ კორპორაციებს რა თქმა უნდა არ ვემიჯნებით არანაირად პირიქით რაც უფრო მეტი დიდი კორპორაცია იქნება რომელიც ახალ ინოვაციებს შესთავაზებს საზოგადოებას სამუშაო ადგილებს შექმნის გადასახადებს გადაიხდის და ჩვენ ცხოვრებას უკეთეს გახდის მხოლოდ მივესალმოთ რა თქმა უნდა ხო საერთო საკუთრების ტრაგედია ქვია ეგეთ ფენომენს როცა მაგალითად ერთ აუზში რომელიც არის საერთო საკუთრება თევზი არის გაშვებული და იქ სტიმული ანუ ნებისმიერი ადამიანის რომელიც მიდის ათევზოთ არის რომ პირველი ხო თითქმის ნებისმიერი ანუ ჩვენ უნდა ამოვიდეთ ნებისმიერიდან იმიტომ ის გამონაკლისები ადასტურებენ წესს და წესი ზოგადად ყველაზე დიდ გავლენას ახდენს ჩვენზე და ამიტომ სტიმული არის რომ პირველივე მისვლაზე მაქსიმალურად პარაზიტირება მოახდინოს, ბევრი დაიჭიროს, ანუ კონკრეტული სარგებელი ნახოს და შემდეგ წავიდეს. იმიტომ ის რომ სულ წესიერად მოქცევა სურდეს მას, ის ყოველთვის უშვებს რომ სხვა მოიქცევა არასწორად, რადგანაც არავის არ ეკუთვნის და რადგან არავის არ ეკუთვნის, ან ყველას ეკუთვნის, გამოდის რომ არავის არ ეკუთვნის, იმიტომ სხვა მოვა
მოიქცევა ცუდად, გამოიყენებს მაქსიმალურ რესურსს და შემდეგ მას არ დარჩება. ამიტომ იმის ბუნებრივი სტიმული არსებობს, რომ მაქსიმალურად წამოიღოს და არ გაუფრთხილდეს იქ პატარა ლიფციტებს, განვითარების შანსი არ მიცეს, გაზრდის და ასე შემდეგ. კერძო საკუთრებაში როგორ არის? როდესაც კერძო საკუთრებაში იგივე აუზის პრინციპია, ადამიანი ფიქრობს იმაზე, რომ დღევანდელი დღე არსებობს, მე უნდა ვნახო მოგება ამ შემთხვევაში, მაგრამ მოვა ხვალინდელი დღეც. ამიტომ მე რო პატარა ლიფციტა რო დავიჭირე, იმის აუცილებლად სახში წაღებ ეხლა არ მინდა, იმიტომ მოტივი, სტიმული მაქვს, რომ დავიტოვო, იმიტომ ხვალინდელი დღე ისევ დადგება, ჩემია ეს, ვიღაცა სხვა ვერ მოვა და ყველაფერს ვერ მოასუფთავებს, ამიტომ ვიტოვებ მე. ეს არის ძალიან დიდი განსხვავება. სახელმწიფო საკუთრებაზე ხო საერთოდ არ ვლაპარაკობთ, იქ აღვირახსნილობა და განუკითხაობა სრული, მაგრამ საშუნდაც ხო, თუნდაც კვაზი, მაგაზე ამას რას უპირისპირებენ ხოლმე, მოყავთ რა სკანდინავიის მაგალითად, რომ აი ხალხი შეთანხმდა, ოღონდ დავიწყდებათ, რომ როდი შეთანხმდა, აი ზუსტად როდი შეთანხმდა, როცა წარმატება დოვლათი მიაღწევს იმ ხალხს, რომ არაფერი აი რაც ჩვენთან საზოგადოების დიდ ნაწილს აქვს, ხო, აი ხვალინდელი დღის შირო აქვს და სიღარ, აი დაუცველობა, როცა ამას რამოდენიმე საფრთხეს გადაბრძე, უკვე წარმატებული ხარ, მე ნებაყოფილობით შეიძლება ძალიან წარმატებულად შეთანხმდე, რომ აი უკვე როცა აღარ გვიჭირს და ჩვენი აუზები გვაქვს ასთევს იყოს, მე ერთი საერთოდ იყოს, სადაც არავის არ უშლით. ოღონდ მიმდევრობა ასეთია და არა პირიქით. რა თქმა უნდა, და ეს მიმდევრობა იქიდანაც ჩანს ზოგადად რა ამ ფენომენის, რომ რომიდან მოდის, ჯერ იყო კერძო საკუთრება, მის აბსოლუტურ ხარისხში და შემდეგ საერთოდ გაჩნდა საჯარო საკუთრების ცნება. ხო? ჩვენ ვისაუბრეთ იქამდე, რომ თვითონ რა ეფექტი აქვს ამას, ბევრი ავტორის მოყვანა შეიძლება ავტორებს, მაგრამ რამოდენიმე შევარჩიეთ ყველაზე ეს. რამოდენიმე შევარჩიეთ, იმიტომ რომ ანუ მის ეკონომიკურ სარგებელს აღიარებენ დღეის მდგომარეობით, არ ვიცი, მარქსიც აღიარებდა. ანუ ხო ხვდები, რომ მარქსი ამბობდა იმას, რომ ხო, ჯერო კაპიტალისტებს დავაგროვებიოთ, დოვლათიო და მერე დედაუტიროთ რა. ფიზიკურად უნდა გავანადგუროთ, ტერორიზმი მხარე. ხო, ტერორისტი იყო. მერე გავანადგუროთ. გასაგონად ვინც სახია, რომ მარქსი კაი, უბრალოდ მერე ცუდად ახორციელებდა. ხო, არა, რა თქმა უნდა, მარქსი, ანუ ნებისმიერი კომუნისტური მანიფესტი შეუძლია ნებისმიერს წაიკითხოს, თუ არ ვწდები 1833 წელი. პირდაპირ ძალადობაზე, ანუ განადგურებაზე თავისი არსით იყო ტერორისტი მარქსი. და ოღონდ ამას აღიარებდა იგივენაირად დღეს მდგომარეობით წარმატებული ჩინეთი ეკონომიკურად იმასაც აღიარებს, რომ კაპიტალისტური მოდელი არის გაცილებით წარმატებული, კერძო საკუთრება არის გაცილებით წარმატებული. ამიტომ ადამიანები ეს უფრო იციან და ბევრი უპირისპირებს იმას, რომ ან კერძო საკუთრება თქვენი მემარჯვენეებს, ეს მესმის ხშირად მემარცხენეებისგან, რომ ეს თქვენი ეგოისტური ბუნების გამოვლინებაა, რომ აი მომხვეჭელობა, რომ რაღაცა გააქვთ ერთი ნივთი, ეს საკმარისი ადამიანის არსებობის ერთი ნივთი, მაგრამ მეორე გჭირდება მესამე გჭირდებათ ამ დოვლათს აბევრებთ და აი ვიღაცები არსებობენ საზოგადოებაში, რომელთაც ამ დოლარის ხო არანაირად არ უნიკალური. ყველანი ვიზდებოდით და ნახი გვაქვს, ხო? გრიც, ანუ მოხეჭელობა, ანუ ეს სიხარბე, როგორც ბოროტება, მარტო ესე რო ითარგმნება, რომ თითქოს ამაზე დგას თავისუფალი და კაპიტალისტური სამყარო და არ ვიცი, ეს ფილმი ყველას აქვს დანახი ალბათ რა ქვას, რა ქვია. რომაზე ამ ის ყველაზე ცნობილი ფილმი მაგაზე ადრეული პერიოდის Wall Street. ხო, მე Money Doesn't Sleep, ფულს არ ძინავს, ანუ ბოროტების განსახიერება. ყველანი ამას უყურებდით რა სიკეთის და ბოროტების როცა არ ძინავს მუშაობს როგორც წესი. ხო და იქ ისე იყო, რომ ანუ როგორც ბოროტების სიმბოლო და ხო, ისე არ გვეგონოს რომ მარტო ჩვენთან არის, იქაც ეს წინამდე გვიყო საბედნიეროდ ყველა ეტაპზე ჯერჯერობით ეს ძალები იმ სამყაროში დამარცხდნენ. ზიანი მოიტანეს, მაგრამ დამარცხდნენ, მაგრამ ეს სულისკვეთება იქაც არის და ეს საფრთხე კაცობრიობას თან ახლავს, იმიტომ რომ ეს ინსტინქტები, ანუ ვინცაც მაგ დოქტრინაში რომ ადამიანს აქვს, ანუ შებოჭვა ჭირდება ჩვენს ცუდ ინსტინქტებს და ეს ცუდ ინსტინქტები აი ამაში ვლინდება ყველაზე უფრო მეტად. ხო, და ეს ეკონომიკური ნაწილი, ანუ სარგებელს იმიტომ მოვიყვანე, რომ ანუ მემარცხენეებიც აღიარებენ, რაც განმანათლებლობის ეპოქიდან მოდის და ეხლა რაც ჯონ ლოკმა, ადამ სმიტმა და ეს კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით მოგვიტანეს, რომ ხო, კერძო საკუთრება ქმნის სტიმულს, შენ უფრო პასუხისმგებლობით მოიქცე, შენია რაღაცეები, გააბევრო, მეტი ეკონომიკური აქტივობა ქონდეს, დოლარი დააგროვო და ამას აღიარებენ, უპირისპირდებიან მხოლოდ, მაგრამ სხვა ჩემი გადასახედიდან თანამედროვე საზოგადოებებში და განსაკუთრებით საქართველოში
კიდევ უფრო მნიშვნელოვანი დატვირთვები და ფუნქციები აქვს და მან მაგიტო შევარჩი ახლა ბევრი ავტორიდან და ფილოსოფოსისგან ჰაიეკი და ბასტი. ანუ ბასტი ამბობს იმას, რომ აი ამ ფუნქციების მიღმა, რაც კერძო საკუთრებას აქვს, ის არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ შენ საზოგადოება თანხმდები, რომ სახელმწიფოში იცხოვრო, ანუ საზოგადოებრივი შეთანხმება გაქვს და სახელმწიფოს ბუნებრივად, ანუ სახელმწიფოს, რომელსაც გარკვეული ადამიანების ჯგუფი წარმოადგენს, პოლიტიკური, არ ვიცი, ელიტები თუ მართველი პარტიები და რაღაცეები, კომპეტენციას აძლევ, რომ იძალადო, ხო? ანუ რაღაცეები დაავალო, რეგულაციები შეზღუდო და ლეგიტიმურად იძალადო ისაც საუცილებელია, ხო, კანონის მოქალაქეების უფლებების დასაცავად და საზოგადოებრივი წესრიგისთვის. და აძლევ ამ კანონიერ ინსტრუმენტს და თუ არ იარსებებს კერძო საკუთრების კონცეფცია, რომელიც ხელშეუხებელია იმ რაღაც მინიმალური ექსპროპრიაციის წესების მიღმა და რაღაცა, ეს ბერკეტი ბუნებრივად კანონიერი ინსტრუმენტი იწყებს გაფართოებას. ანუ სულ უფრო მეტ პოლიტიკურ ინტერესს შემოიტან საზოგადოებრივ მოწყობაში. მაგალითად, წარმოებლებს წაართვა და შენთვის მისაღებ ჯგუფებს, რომელიც შეიძლება შენთვის ელექტორატულად უფრო მნიშვნელოვანი იყოს, მათ გადაუნაწილო. ანუ ამომრჩევლის ქცევაზე გავლენა იქონიო. დოვლათის რაღაც ერთ ადგილას კონცენტრირებას ხელი შეუშალო, სხვაგან გადაიტანო და ამით კვლავ გავლენა მოახდინო. ანუ შენ გაძლევს საშუალებას თუ კერძო საკუთრება დამცავი მექანიზმი არის არსებებს, ფაქტობრივად სახელმწიფო მიიტაცო შენი პოლიტიკური შეხედულებების შესაბამისად. ანუ ჩამკეტი მექანიზმია და ამიტომ აღიარებს, რომ ეს არის ერთადერთი ინსტრუმენტი, რომელიც საზოგადოებას აძლევს საშუალებას იარსებოს როგორც ნებაყოფლობით ერთმანეთთან თანამშრომლობაში მყოფი ადამიანების გაერთიანებად, რა? ანუ ძალიან. ხო, ანუ ჩვენ ვინც პირდაპირ ვამბობთ, რომ განსხვავებით ანარქისტებისგან სახელმწიფოს არსებობას აუცილებლად ვთვლით თავისუფალი ორგანიზებული საზოგადოების არსებობისთვის და მასში პიროვნების თავისუფლებისთვის, ამას ვაღიარებთ კი აუცილებლად მივიჩნევთ. ხო, მithunებს ეროვნული სახელმწიფოს არსებობისთვის, ხო, ჩვენთვის ახლა რაც აქტუალურია. იმისთვის, რომ ეს სახელმწიფო აპარატი არ იქცეს ტირანიად, გარდა საფრთხისა უმრავლესობის ტირანიით, რომ შეზღუდული უნდა იყოს და რესპუბლიკური მომხრეს ამიტომ მოწყობის მომხრე ამიტომ ვარ და ამაზეც ვისაუბრებთ მე ფედერალიზმზე. ნაწილზე აქ კერძო საკუთრებას აქ განსაკუთრებული, აი რაზეც ეხლა არის. რა საფრთხის წინაშე ჩვენ ეხლა ვართ? ამასთან არის პირდაპირ კავშირში. თუ კერძო საკუთრებას დაყრდნობილი ეკონომიკაა, თუ ბევრი კერძო მესაკუთრეა, ვინც ამ კერძო მესაკუთრებით დოვლათი იშოვა და ფეხზე დადგა, ეგ არის ერთ-ერთი მთავარი ბარიერი იმისთვის, რომ ვერც ერთმა მთავრობამ მომავალში, ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ დაამყაროს ტირანია და დიქტატურა. ხო, ანუ ჰაიეკის მაგალითიც ეგ არის, ანუ რატო ვლაპარაკობთ ახლა ამ ფილოსოფიურ საფუძვლებზე, ხო, კერძო საკუთრების, იმიტომ რომ ის წარმატებული მაგალითები, რომელიც მოვიყვანეთ, ანუ ჩვეულებრივად რაღაც სტიდან მარტო კი არ გაჩნდა. ახსნა აქვს ამას, ანუ მეცნიერული ახსნა აქვს, თუ რატომ არის ეს მოდელი გაცილებით ანუ წარმატებული ვიდრე თქვა სახელმწიფო საკუთრების ფორმა ან საერთო საკუთრების ფორმა. Ემიტომ კერძო საკუთრება ჰაიეკი ამბობს, რომ კერძო საკუთრება შენ გაძლევს ასევე ირიბ ბერკეტებს მართლობითი მოდელის დეცენტრალიზაციის, იმიტომ გაფანტულია საკუთრება ძალიან ბევრი ინდივიდებზე, ჯგუფებზე, ქვეყნის მასშტაბით, სხვადასხვანაირი გადაწყვეტილებები მიიღება, რაზეც ცენტრს გავლენა ფაქტობრივად არ აქვს, ხო, მას შეუძლია ჩარჩოები დაადგინოს უბრალოდ, სადაც საზოგადოება შემდეგ მოქმედებს, მაგრამ კონკრეტულ გადაწყვეტილებას ეხა მაგალითად გიგა გაყიდის ამ ჭიქას თუ არ გაყიდის და ვინ იყიდის და მე როგორ გამოიყენებს და სასტუმროს აშენებს თუ რაღაცა, ესეთი გავლენები არ აქვს და ამიტომ არ აძლევს ამ ნებისმიერ მართლობით მოდელს ცენტრისკენ დამატებითი კომპეტენციების მიზიდვის საშუალებას. ანუ ბერკეტია. ამ ჩვენთან არ ესმით, რომ აი თქვენ ეგოისტებო, მემარჯვენეებო და ამიტომ გჭირდებათ, ამიტომ გინდათ ბევრი რაღაცა და აგრო და ვიღაცეებისთვის გინდა კონკრეტული ჯგუფებს. არა, ანუ სისტემას ინდივიდისთვის მისაღებს, ან ჩაშენებული ბერკეტებით ქმნის კერძო საკუთრება და კანონის უზენაესობა და კანონის უზენაესობაც პირველ რიგში კერძო საკუთრების თემაა. იმიტომ ეს უნდა დაიცვას. შენი თავდაცვითი უფლებაა კერძო საკუთრება სახელმწიფოს წინააღმდეგ. ეს გაძლევს
დისტანცირების წინა. სახელმწიფო ხო, ჩვენ ყოველთვის უნდა ამოვიდეთ იქედან. იმიტომ რომ მაშინ ეგრევე იგებ ხოლმე სახელმწიფო არგან სახელმწიფოს გარეშე ვერ იარსებებს. ჩვენ ყოველთვის უნდა ამოვიდეთ. მაგრამ კერძო საკუთრების გარეშე სახელმწიფო იქცევა ტირანი. არა, როდესაც ვლაპარაკობთ მოდელებზე, რომელიც უნდა დააზღვიო და ჩვენ ხო ვიცით ახლა სადაც ნებისმიერ ჯგუფს შეიძლება ძალაუფლება მიცე და ესეთი ძალიან ბევრი ექსპერიმენტი ყოფილა, მათ შორის წინა საუკუნის 60-იან წლებში, ძალიან ცნობილი ექსპერიმენტები, როცა ადამიანებს ძალიან წესიერი ადამიანებს ძალაუფლება მიანიჭეს სხვებზე ძალაუფლების ბერკეტების გარეშე. და რა შედეგები მოიტანა? ამიტომ როცა სახელმწიფოზე ვლაპარაკობთ, სადაც ლეგალურად შეგიძლია რაღაც ძალადობის ფორმა და მონოპოლია კონდეს, ყოველთვის ჩამკეტი ბერკეტები არის აუცილებელი და უნდა ამოვიდეთ სუდი სახელმწიფოდან, რომელიც უნდა დააზღვიოს. სახელმწიფოს გარეშე ვერ იარსებებს დაცული თავისუფლება მოქალაქეების და ორგანიზებული საზოგადოება, რაც უზრუნველყოფს ცივილიზაციას წინსვლას და ბედნიერებისკენ სწრაფის უფლებას და ყველაფერ ამას, მაგრამ სახელმწიფო სადაც კერძო საკუთრება არ არის დაცული, იქცევა ტირანიად და ჯოჯოხეთად. ხო, ამიტომ ამბობს ორი ჩვენი ფედერალისტების ხედვა. ეს ხაზი აქვს ბასტიასაც და ჰაიეკს, რომ რეალურ მშვიდობას და კეთილდღეობას ნებისმიერ საზოგადოებაში დგას კერძო საკუთრებაზე. არ არის კერძო საკუთრება, შეიძლება ერთი წელი არ გაგიჭირდეს, ერთი დეკადა არ გაგიჭირდეს. რაღაც მიზეზების გამო, არ ვიცი. ხო, შეიძლება ეგეთი მოდელები არსებობს, იყოს რაღაც ბევრი ბუნებრივი რესურსი კონდეს, ან რაღაც სხვა მოწყობა, ან ჯერ კრიზისი არ მომხდარა. მაგრამ ნებისმიერი კრიზისის დროს პირველი ურტყამს ინდივიდს, ურტყამს მშვიდობას, ურტყამს კეთილდღეობას იქ, სადაც ხდება კერძო საკუთრების ინსტიტუტის რეგრესი, ჩამოშლა, იქ სადაც ჩდებიან პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც ხმამაღლად იწყებენ, ან პირდაპირ როგორც ახლა ქართული ოცნება აკეთებს, ჯერ იმას არ ამბობს, კერძო საკუთრება არ გჭირდებაო ღიად, ხო? ისევე როგორც არ ამბობს, რომ ჩვენ ევროპა არ გჭირდება, ახლა კობახიძე არ გამოდის და დასავლური ცივილიზაცია არ გჭირდება, მაგრამ შემოგაპარებს იმით, რომ აი ისინი ბევრს მიქარავენ, იქ ბევრი პრობლემაა, ჩვენთან უკვე უკეთესად არის. რეალურ მაგალითებს, ხო, მაგრამ პროქსებს ხო ალაპარაკებენ. პროქსებს პირდაპირ ალაპარაკებენ. და ზუსტად იგივე მოდელი გვაქვს ჩვენთანაც ქოცების პროქსები. კერძო საკუთრებაზე რეპს ლაპარაკობ რა კერძო საკუთრება მაგრამ ჩვენი პრობლემა ის არის ისე რომ მარტო პროქსები არა და ამიტომ არის მიმდინარე ამბავი. ამიტომ პროქსების დროს ვიცით კიდევაც ვინც არიან და შეგვიძლია მივაკუთვნოთ მაგალითად. ხო და მაგას ვთქვი, ანუ ჩვენ ახლა ძალიან მოკლედ ამდენად შეიძლება ასეთ ფორმატში მოვიყვანეთ მაგალითი იმ სივრცის, იმ ქვეყნების იმ ცივილიზაციის, რომელიც ყველა მინიმალური სახის აზრის ადამიანისთვისაც ნახტომისებურად განვითარდა და გამდიდრდა. დასავლური ცივილიზაცია აი დღევანდელობას ვინც აკრიტიკებს იმათ თვალშიც კი არ კოცების პროპაგანდას ციტირებ ხო რომ აი ეს ევროპა გვინდა აი ვინც ეს ნახტომი გააკეთა რომ იყო დაფუძნებული სწორედ კერძო საკუთრებაზე ხო და ანუ ისიც რომ კერძო საკუთრებაზე დაფუძნებული იყო არა მარტო მატერიალური დოვლათის და ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაფერი ჯანმრთელობით და იმ დამთავრებული არამედ თავისთავად ის წყობა რომელიც უზრუნველყოფდა ერთწლიური სახელმწიფოს არსებობას და იმ ჩარჩო წესრიგის რომელიც გარეშეც ვერ იარსებებს თავისუფლება მაგრამ ამავე დროს ამის ტირანიად არ გახდომას კონკურენციის და დაცულობის ტირანიისგან. ოდე ახლა აქაურობას დაუბრუნდეთ. ჩვენთან არის კიდევ ანუ დამატებით რაც სხვაგანაც იყო, მაგრამ ეხლა ბოლო შეიძლება ითქვას 40 წლის განმავლობაში, 30 წლის განმავლობაში ეს დამოუკიდებლობა აღუდგენს 35. სხვადასხვა ფაზებში სხვა ინტერესებია, მაგრამ ისევ დაკავშირება ამისი ეროვნული იდენტობის საკითხთან. ხო. ანუ ჩვენი იდენტობის დაკარგვა, მაგიტომ ახსენეთ თავიდან დემოგრაფიასთან, ამ შემთხვევაში მიგრაციასთან, მაგრამ ზოგადადაც რომ აი ქართველები და უცხოელები და კერძო საკუთრება ეს საფრთხე და აი ჩვენ ახლა ვხედავთ რომ ნუ ოცნება თვითონ იყო ამის მებაირახდნენ, ხო? როცა ეს გრანდიოზული რეფორმა ჩაატარეს სასოფლო სამეურნეო მიწები რომ ხო, ჯოჯოხი უცხოეთზე რომ აკრძალეს თან ბარისევლები არიან, ხო? და მაგასაც ვაჩვენებთ კიდე მაგათ ციტატებს ამ თემაზე. ესეც ერთ-ერთი ხო ის მაგალითია, უბრალოდ ადამიანებს რო ესმოდეთ, რა ეს არის დარტყმა კერძო საკუთრების უფლებაზე. ანუ უკვე იმ ფუნდამენტს, რაზეც სუსტი ქართული სახელმწიფო დგას, ანუ იმას შლიან და გაიყიდა როგორ? ანუ პატრიოტიზმი, კი, ქვეყნის დაცვა, ქართველობის დაცვა და ამ შემდეგ ამ დროს ყველაფერი პირიქით რეალურად ამის ექსტრემალური გამონაკლისები გვაქვს შავრაზმელების სახით, რომელიც პირდაპირ პუტინისტები არიან, მაგრამ ძალიან გადაკვეთა, მაგრამ მე და რა თქმა უნდა, მიმარცხენე რადიკალები ყოველთვის იყვნენ, რომ ზოგადადაც რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ხო? უტყობდნენ და ეს შემოსული არის და ეს ამის ყველაზე უფრო მაგალითია ნამახვანისთემ, რაც ახსენე. ეხლა არაბიზაციის გამო მარტო მაგ თემაზე კი არ აგარდებენ აქცენტს. მოხდა როგორც მოსაუდნელი იყო ეს შხამი რო შეერევა პირდაპირ კერძო საკუთრებაზე და იდენტობის და ქართველობის იმის შემონება და აი ჩვენ ხედავთ რომ ახალგაზრდა იმ ჯგუფებშიც რომლებიც ანუ ესენი რა პოლიტიკურ ძალას ჯერ წარმოადგენენ ხო ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მაგრამ საზოგადოებაში აქტიური და არიან ფართო გაგებით ჩვენ ბანაკში და იქ ვისმენთ აი ეს რაღაცებს რაც ახლა მოვისმენთ ვიდეო იქნება
ახლა ვდგავარ ზუსტად იქ, სადაც აი ამათ უნდათ რომ ააშენონ არაბული ქალაქები. სანამ გავაგრძელებ, გთხოვთ მოусმინოთ თუ რას ამბობს ჩვენი ეკლესიის წინამძღვარი უწმინდესი ქართული მიწის აი ასე გაყიდვას. არავის არ აქვს უფლება გაყიდოს ქართული მიწა. ესენი კი აპირებენ რომ ეს 600 ჰექტარი ქართული მიწა მიყიდონ არაბებს. აი მაგალითად ილია ჭავჭავაძის მიზანი იყო მათ შორის ბანკის აი ამ მთელი საქმიანობის რომ მიწას რო ყიდნენ თავადები რომლებიც არ იყვნენ პასუხისმგებლიანი ხალხი ეს მიწა დარჩენილიყო ქართველს. ანუ ილია ჭავჭავაძის მოქმედება არ იყოს ადრეგზეო ნამდვილად. თავარი მიზეზი მასაც რაც ჰქონდა ერთ-ერთი იყო ის რომ მიწა შენარჩუნებულიყო ქართველებისთვის. ვსაუბრობთ იმაზე, ხო, რომ ერთ ადამიანს მოყავს ავტორიტეტად პატრიარქის სიტყვები და მეორეც ილია ჭავჭავაძე. ნუ ჯერ პატრიარქსაც ვინო თქვა, ანუ აქაც ესეთი რამეა, ესეც რაც იქითა ტერიტორიაზე გადასვლა, ვინც ამას მუდმივად მთელი ამ წლების განმავლობაში იყენებდა ასეთ თემებზე, ანუ რელიგიურ ავტორიტეტს ადამიანის გადმოყავდა, რომ აღიარებდა მას ავტორიტეტად საზოგადოებრივ მოწყობაში. ხო? რაც ანუ შეიძლება რწმენა და რელიგია იყოს განსაზღვრელი ფასეულობების, ეს absolut ნორმალურია. ხო? როცა ვახსენებთ ქრისტიანულ ცივილიზაციას, ანუ ან იუდო-ქრისტიანულ ცივილიზაციას, ამ ფასეულ, მაგრამ ავტომატურად თქვა, რომ ის ვინც სასულიერო პირი შენთვის არის რელიგიურად ავტორიტეტი. ამ საკითხებში ავტორიტეტი მოყავს ყველგარი არგუმენტების გარეშე და ამ ვიდეოში რაც არის, ხო, ნახეთ, მოусმინეთ ქართული მიწა არ უნდა იყიდებოდეს. მან რა თქმა უნდა პრობლემა ეს არის ერთ-ერთი რაც მთელი 30 წელი მესმოდა ყველა თავისუფლების წრებისგან. მათ შორის გულწრფელად გზააბნეულებისგან, ის იმედის მაქვს რომ ეს ესეა და გამოსწორდება ამ შემთხვევაში და ფარისეულებისგან და ვირეშმაკებისგან, ვინც ამის ექსპლუატაციას ეწეოდა. მუდმივად, რომ რაც ავტორიტეტი ადამიანისთვის სულიერად, აი იმან თქვა და მე დისკუსია აღარ არის. ხო, ამ დისკუსიაში ეს არის მომაკვდინებელი არგუმენტი. და ისტორიული ამბავი ილია ჭავჭავაძის, ხო? მათ შორის ან შეიძლება მე უშვებ ან ინდუბიო პრორეო მათ სასარგებლოდ ერთ-ერთი სასარგებლოდ რომელიც ამბობს რომ ანუ ილია ცუკიო ამას ვეწინა. აიო, უშვებ რომ ილია ვერ გაიაზრა და არასწორად. არა, მე ხო შეიძლება ვერ გაიაზრა, მაგრამ ამბავია და უბრალოდ რადგან ილია ავტორიტეტია, მაგიტომ იმხ რაც არასწორია, ეგრე რო გააკეთო. ეგ უსიძულო საქციელია. მაგრამ თუ უბრალოდ არ ერკვევი, მაინც როგორი ახალგაზრდაც არ უნდა იყოს. და მთელი საქმე რაში არის? ხო, ერთ შემთხვევაში ვილაპარაკეთ, რომ სასულიერო ავტორიტეტი თუ არის შენთვის ვიღაცა და ამ დისკუსიაში ხარ შევდივარ, როცა იმის გადმოგაკ, ძალიან სახიფათო გზა არის და გათელილი უამრავი ფარისეულის და გზააბნეულის მიერ, რომელიც თავისუფლად ვერ იყოფა. ილიაზე ძალიან სპეციფიური ამბავი აქვს. ანუ მთელი საქმეც რაში არის, რასაც აკითხეს, სრულიად საპირისპირო იყო. მე მესმის, რომ არც სკოლებში არის სწავლება ეს და უმაღლეს განათლებაშიც ჩვენი უახლესი ისტორიის სწავლა არ ხდება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. ისე არ ხდება როგორც საჭირო არის და კიდევ ერთი პრობლემაა რომ ილია იმ დისკუსიაში რომელიც მიდიოდა მაშინ ნიკო ნიკოლაძესთან ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნიკო ნიკოლაძესთან 150 წლის წინ ხო ან ნიკო ნიკოლაძეს აქვს პრობლემა იმასთან დაკავშირებით რომ ისე მაინც უნდა მოხერხებული იყოს საქმეო ამბობს რომ გარემთიელებს არ შეესყიდეთ ჩვენი მამულებიო რა ანუ ეს არის ნიკო ნიკოლაძეს პოზიცია და ამაზე პასუხობს შემდეგ ილია რომ მამულის პატრონი რომ მოსულიყო და ეთქვა აი ეს ერთი ურიაო ანუ უცხო ის ერთიორად მეც იძლევაო მე არ ვარ თანახმა რომ მაგაზე ნაკლებ ჩემმა მეზობელმა ჩემი მამული იყიდოსო რა ძალით რა სამართლით რა კანონით ხელფეხ შეუკრავდით მამულის პატრონს ანუ ამა ხოგა რაც ისეთი სრულიად ანუ პირდაპირ ისტორია გააყალბა უნებლიეთ ალბათ ანუ მნიშვნელობა მაგიტო მის სასარგებლოდ ანუ ზუსტად მაგაზე იყო და ის უნდა ვთქვა აქ ურია ეს ტერმინი არის დამამცირებელი ტერმინი ჩვენი ებრაელი თანამოქალაქეებისთვის ზოგად ებრაელისთვის მაგრამ აშილია ხაზგასმით იმიტომ იყენებს ამას რომ რაც დემონიზებული იყო რუსეთის იმპერიის დროს აი ყველაზე უფრო დემონიზებული ჯგუფის რა მოვიდეს თორე ილიას ძალიან ცნობილი მთელი სტატია აქვს ებრაელერზე და მის განსაკუთრებულ როლზე და მადევნაზე ვინმეს რო არ აი ყურში რო არ მოხდეს და არ იმიტომ რომ ეპოქებს სხვადასხვა ტერმინოლოგიები აქვს. კარგი დაზუსტება გააკეთე. გადაასწორდეს ყველას, იმიტომ რომ ხო. ანუ საინტერესო ციტატა ბოლომდე წავიკითხავ. ამას ან მამულის პატრონი რომ მოსულიყო და ეთქვა, ჩემი მამული ვაჭრობაში ჩააგდეთ, მეწად და დიდ ფასად გაიყიდებო, რა გზით შეუკრავდით მას ხელფეხს და ამაზე უარს ეთყოდით. რა სამართლით წაართმევდით მას მის ქონების უფლებას. მერე აღებმიცემობასა და ვაჭრობის თავისუფლების პრინციპს რა პასუხს ეთყოდით. სხვები იყიდიან ჩვენს მამულსაო, განა რითამე შეიძლება წინათვე შეუშალო გზა ამ სამწუხარო მოვლენას. თუ კაიფას მოგცემენ და ამას სახეირო დაინახავთ, რა დააბრკოლებს მამულის თქვენის ხელიდან სხვის ხელში გადასვლას. ხო, ანუ
ამაზე სრული ცალსახა. ანტიპოდია იმისი. ამაზე ცალსახა რა შეიძლება იყოს, რომ არ მოახდინო ილიას ციტირება, თითქოს იყო ეს ანუ ერთ-ერთი კომუნისტებმა რაც უქნეს ილიას, და არა მარტო ილიას, ანუ როცა თავის დროზე კაცობრიობის ყველაზე დიდმა ჯალათმა უახლეს ისტორიაში და შეიძლება საერთოდ ჰიტლერთან ერთად იოსებ სტალინმა საბჭოთა ლენინური იმპერიის მიერ გადაწყვიტა რომ პატრიოტული თემები უნდა გამოეყენებინა და ილიას სახელი და ზოგადად ესენი. შინაარსი გამოაცალა და რაღაც ისინი მოგცა, ხო? და შინაარსი უნდა ყოფილიყო სხვაგან და უბრალოდ იმის საპირისპირო, აი ამ შემთხვევაში პირდაპირ ერთ-ერთში, რასაც ილია გადაგებდა. და ეს არის ერთი კუთხე, რითაც მას ესხმოდნენ თავს. ნუ რა თქმა უნდა, კიდე მეორე იყო ტიპიური სოციალ-დემოკრატი მაშინათვე ექსტრემისტები, რომ ზოგადად ბოროტება საკუთრება, ახლა ბოროტი მესაკუთრე მებატონია და შემდეგ ნუ ეგა და ასევე იყო ის რომ ისე უნდა ვქნათო, ხო, რამოდენიმე ფრაქცია იყო ის უპირისპირდებოდა, ანუ ერთი ეს ეროვნული მოტივებით ჭალებში, ანუ უდიდესი მოღვაწე ამ შემთხვევაში, ხო, ნიკოლაძე, ანუ ეჭვსავაკარი, მაგრამ ამ საკითხში როცა რომ შევადაროთ მაშინდელი სოციალ-დემოკრატიას, დღევანდელი სოციალ-დემოკრატია ცოტა უფრო კიდე უფრო კარგად არ იყო კლასიკური სოციალ-დემოკრატი, მაგრამ აი ამ საკითხში მაგრამ ამ საკითხში ამას უყურებთ და გაბსება არის. მაგრამ იყვნენ მემარცხენე რადიკალები, რომელიც არც მომყავს ახლა აქ მაგალითად მაგის ისინი და იყო კიდე ასევე საქართველოს ეროვნული გმირი დიმიტრი ყიფიანის ასე ვთქვათ ფრაქციაზე და აკაკი წერეთელიც იყო რომელიც ეუბნებოდა რომ აი ისე უნდა ვქნათო რომ არ გაიყიდოსო აი რასაც იძახიან არ გაიყიდოსო იმიტომ საბანკო საქმეზე ხო საბანკო საქმეზე აკაკისთან პასუხი რო იყო რომ ანუ თუ ამასო დააგირავებსო ანუ ვალში თუ ამას ჩადებსო და ვალსო ვერ გადაიხდისო მე კარგავსო ხო ნუ ეგეთი ანუ აკაკის ეგაწუხებდა რომ დაკარგავსო იმას და აკაკის მე პასუხად მარტივ კრედიტებს იღებენ ადამიანები მე სარგებელს ვეღარ იხდიან და უწევთ თავდაუზოგავი მუშაობა ან კარგავენ მამულებს ანუ ამაზე ნერვიულობდა აკაკი ეს არის ილია იძახს რომ აკაკი ამაზე ნერვიულობსო. ხო, ნერვიულობსო. ეგ უთხრათ რა რომ ეს არის ამ სტატიაშია ხო? ის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო სტატია კერძო სათემო მიწათმოქმედება ხო, ანუ სოფლების მოდელზე ორ მოდელს აღწერს და მაგაც ანუ ცალსახად ჩანს რას ანიჭებს უპირატესობას. ის სოფლის მოდელი, სადაც კვაზი კერძო საკუთრება არსებობს, გაცილებით თვითონ წაიკითხონ და იქ დახასიათება არის, ანუ გაცილებით მოვლილი, გლეხი არის გაცილებით მდიდარი, უფრო მეტი პროდუქტიულობა, ყველაფერი ამას ჩამოთვლის და არის შემდეგ სახასო მიწის ნაკვეთები, ანუ სოფლებში, სადაც სუსტი იჩაგრება, იმიტომ არავისი არ არის საკუთრება, ანუ ყველასია, ანუ არავისი არ არის, იქ ცოტა შედარებით ძლიერი მიდის და ცდილობს უფრო სწრაფად მიიღოს სარგებელი, სუსტი ამ კონკურენციასაც ვერ უძლებს და მიდის საუბარი იმაზე შემდეგ ამ პუბლიკაციაში, რომ აი სახასო ეს თუ შენარჩუნდებაო, ანუ საერთო საკუთრების თემო, დანაწევრიანება უნდა მოხდესო, ანუ მსგავსი კვაზი კერძო საკუთრების მოდელით, რომ ეკუთვნოდეს, მან გამოიყენოს, იყოს დაცული, მეტი სტიმული ქონდეს, რაღაც ელემენტარული ინვესტიცია ჩადოს, ბოლომდე არ გამოშიგნოს, გაუფრთხილდეს, რა თავის სოციალური პასუხისმგებლობა გამოიყენოს. ხო, არა, მაგრამ უბრალოდ არ დამიწყნო. ანუ სოფლადაც კი, იმიტომ რომ მაშინდელ ქართულ სოფელს ახასიათებდა და ამას აღწერდა, როდის, როცა სახელმწიფო ქართულ სახელმწიფო საერთოდ არ არსებობდა, ხო? ანუ რუსეთის იმპერიის ნაწილი ვიყავით და მაშინ ხედავდა ამას ძალიან სწორად, ანუ აკაკის რას პასუხობს, ანუ თუ ვალის ამღებმა ვალი იმიტომ აიღო რომ ფული შეჭამოს იმას არაუშველის რა იმას რა იხსნის რა მიწასთან გასწორებისაგან ყოველი წესი რიგი დაწყობილობა სიკეთე მარტო წინდახედulis ფრთხილის გონიერის კაცისთვის არის ქვეყნიერებაზეც და არა გიჟისა და დამთხეულისათვის გიჟი დამთხეული დღეს იქნება თუ ხვალე კლდეზეც უნდა გადავარდეს ამბეც იგი არსად არ წაუა აქაო და ქვეყანაზე გიჟები არიანო ანუ ეგეც ძალიან სწორი კუთხიდან ურტყამს არიანო ჭკვიანებისთვისაც ხელმოსაცვლელს და ხელშესაწყობსაც ნურას იზამთო ეგ მეტისმეტი თავდაუჭერელი შეუწყნარებელი და საუბედურო სურვილია სწორად ეს კაცი ტონი უნდა ხალხო თავადაზნაურობას იმიტომ ეს ფრაქცია ნიკოლაძის ფრაქცია ვნახეთ მემარცხენე რადიკალებზე ვილაპარაკეთ და ეს ფრაქცია იყო ვინც ამ კუთხიდან უპირისპირდებოდა ილია ჭავჭავაძის პოზიციას რომ თავადაზნაურები ხო რომელიც რო ეს ჩვენია ვალს ავიღებთ და მე ფეხებს დავიკიდებთ და უნდა მაინც ჩვენი დარჩეს ან თქვენ ან ბანკმა უნდა რაღაცნაირად მოუაროს ამას და მიცეს მას კიდე მეტი დრო და მე ყველა გაკოტრდეს და იქ ერთი ცუდი ისტორია იყო ქუთაისში რომ ამ მოდელით რო წავიდნენ ილიას არ დაუჯერეს და წავიდნენ ეხა აქაც მინდა წინ უცხოებაც შევთქვას რომ ეხა ილია ჭავჭავაძე უდიდესი იყო მაგრამ ხო შეიძლება არ ეთანხმებოდეს რაღაცა ხო შეიძლება არგუმენტები უნდა კონდეს მაგრამ ეს რატო გავიხსენეთ
როგორ მოხდა ჩვენთან აი კომუნისტებთან დაწყებული მერე უკვე პოსტსაბჭოთა ჭაობში ჩავრაზმულად და პოპულისტურად რაღაცა უბრალოდ ჩანაცვლება ისტორიის, ხო? რომ ყოველგვარი არგუმენტების გარეშე, ხო? და მაკედონად ჩანს და ყველა მოძებნდნენ ილია რა კალიბრის ფიგურა იყო მაშინ ჯერ კიდე 100 რომ ყველა მხრიდან უპირისპირდებოდა. კარგი ხალხი პატრიოტული, მაგრამ ცდარი არგუმენტებით ამ პოზიციიდან, ანუ ჩვენ დღევანდელ შავრაზმელებს არც უადარებთ, მაგრამ ეხლა კატასტროფამდე ემისული ეს მემარცხენე ექსტრემისტები და ასევე ну აი როგორ გითხა ეს რაღაცა აი ვისაც ეს განცდა ქონდა რომ თავადაზნაურობა არის და მასაც ეკუთვნის მას ხა იმპერიული ძველი ელიტაც უპირისპირდებოდა ამ ხელდენ პატრიოტი არ ხარო მაგრამ აქ ეს თემა არ არის ცნობილი პასუხის პასუხში რაც არის ის თემაც არის მაგრამ ანუ ბევრი მხრიდან ესხმოდნენ თავს და ჩემი აზრით ანუ ვინც ამას წაიკითხავს ნახავს რომ უბრალოდ აი თანამედროვე დებატებს პასუხობს კი ამიტომ ციტირებთ ეხლა მართლა არ მაქვს ეხლა ის мотивация უდიდეს პატივს ვცემ ძალიან ბევრი გააკეთა მათ შორის რაღაც ჩვენი იდენტობის ჩამოყალიბებასთან ქართული სახელმწიფოებრივ აზროვნებასთან უდიდესი მოღვაწე იყო მაგრამ ნუ არ არის აუცილებელი ყველგან ილია გამოიყენო თუ მართლა არ შეესაბამება იმ პრობლემას რომლის წინაშე დღეს ვდგავართ ხო და ცოტა ისეთი რაღაცაა რომ დაფიქრდები სულ სხვა წესრიგში სულ სხვა განათლების სიტუაციაში სულ სხვა ვითარებაში 150 წლის წინ ადამიანი ან ფუნდამენტურ საკითხთან დაკავშირებით როგორი სწორი პოზიციებით მოძრაობდა. და აქვე კიდევ ერთხელ ხასუსავ რომ მისი ოპონენტებიც ნაწილი უდიდესი ადამიანები იყვნენ, ვინც აქ ჩამოთვალეთ, ხო? ანუ ერთი გმირი რომელიც შეეწირა საქართველოს იდენტობას, იმდრიანი ნიკო ნიკოლაძე რომელიც სამედროვე ურბანული განვითარების და ფოთის ამბავი და აკაკი ალბათ რამოდენიმე ადამიანს შორის ვით სახელით მოიხსენებენ ილიასთან ერთად უდიდესი პოეტი. ოღონდ ამ საკითხში ყველანი აი ნებისმიერ ადამიანს საღიაზ თუ წაიკითხოს მიხვდება რასაც გულისხმობ. ოღონდ რომც არ გვეთანხმებოდეს რა მაგალითიც მოვიყვანეთ არის მაგალითი იმისი რომ რეალური დისკუსია ჩვენთან ჩანაცვლებულია ამ საუნდ ბაიტებით კომუნისტური ეპოქიდან მოყოლებული უბრალოდ გაყალბებით ისტორიის. ხო. და იქაც კი არასწორად აყალბებენ უფრო სწორედ ისტორიასაც კი არაჩვენებენ ბოლომდე თუ შეხედავ ისევ სოციალისტური და კომუნისტური ჩინეთის და საბჭოთა კავშირის მაგალითიდან ნახავ რომ მათ შორის ეგრეთ წოდებული პერესტროიკის დროსაც საბჭოთა კავშირმა რო ნახა რომ ეკონომიკური კოლაფსი საფრთხის წინაშე დგას და იწყო რაღაც კვაზიკერძო საკუთრების ფორმების და კოოპერატივების და რაღაცების დაშვება რომ იქნებ როგორმე შევძლოთ ხო ამის შეჩერებაა მაგრამ კოლმეურნებო ტერესფორ ჯერ სად არის ეს მაგრამ ამ სხვაებს ქართულ ფეოდალიზმს და რუსულ ფეოდალიზმს ხო იძახის რომ აქ კომზე არისო და იქო მირზე არის ანუ კოლექტივიზმი რო არის იქ იმიტომ რომ ამიტომ მეგობრებო ყველას გირჩევ წაიკითხოთ ილია რომელიც და ისევ ის კი არ არის გრამატიკა შეიძლება და შეიძლება კი არა საჭიროა როგორი ავტორიტეტიც არ უნდა იყოს მე არც იმის მომხრე არა ვარ ჩვენთან რაც ხდება ხოლმე რომ კარგი ხალხიც ისტორიას რო სწავლობს მე იწყება ის რომ ამასთან კამათი როგორ შეიძლება უბრალოდ ძალიან დამაჯერებელია კი და გაყალბება ცუდია ეს უნდა უთხრათ ისტორიის ყველა ახალგაზრდას უცებ რაღაცის გჯერა არ შეიძლება რომ უბრალოდ მოიშველიო და იტყუებოდე შეგნებულად თუ შეუგნებლად თან რეალობიდან ამოდის ანუ არ ეს არ არის მარტო მისი რაღაც თეორიული კონცეფცია ანუ სულ რაც იყო მაშინ ქართული რეალობა აი ეს მაგალითებს იღებდა და მოდელი გამოყავდა რა იყო უკეთესი და რატო უნდა გვეულო ამ გზით სწორედ ქართული რეალობიდან გამომდინარე რა და მაგიტოა ეგეთი დამაჯერებელი მაგრამ აი ეს უნდა გავგზავნოთ რახან ეს თემა ეხლა აი ამ იდენტობასთან ძალიან კავშირშია რამდენიმე რამეზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ხო იმიტომ რომ ეხლა ეს პოდკასტი არ ეძღვნება მიგრაციის და იმის საკითხს, მაგრამ ნახან უკავშირებენ, ხო? და კერძო საკუთრებას აბავენ ამას და რა ციტატებიც მოიყვანეს არასწორად ისტორიის გაყალბებით, ან პატრიარქის სიტყვები და რაც ამას იყენებენ, ხო? ანუ და ჩვენ ვთქვით, რომ რეალური პრობლემა გვაქვს ჩვენ უზარმაზარი ტრული სახელმწიფოდან მიგრაციის, ხო? 100,000-ზე მეტი ჰომოგენური ჯგუფი, რომელიც მოწყვლადი არის მტრის სპეცსამსახურების მიერ, რომელიც არ ინტეგრირდება ჯერჯერობით უყურებს და ეს ყოველთვის პრობლემაა, რახან ტრული სახელმწიფოს მოქალაქეები არიან, ესენი არიან პუტინთან დაპირისპირებული იდეური ადამიანები, ესეთებიც არიან, მათ ნაწილს ეს თორება პრობლემას უქმნის. და დანარჩენები არიან უბრალოდ დროებით გამოსაზამთრებენ და უნდა დამკვიდრდნენ. ეს ყოველთვის გამოწვევა ისევე როგორც თუ კი გვექნება მიგრაცია იმ სამყაროდან, რომელიც კულტურულად, რელიგიურად განსხვავებულია, მასიური
ეს შეიძლება სამოქალაქო მშვიდობის საფრთხე იყოს, ეს ნორმალურია და ჩვენ ამ მემარცხენე სიგიჟეს რადიკალიზმს რო ღია საზღვრები და არაფერი არ ვიზიარებ და ჩვენ გვაჩვენა წარმატებული მდიდარი ქვეყნის მაგალითად, მაგრამ მაგაზე საზოგადოებრივი და პოლიტიკური მსჯელობა არის სრულიად ლეგიტიმური. აბსოლუტურად. ოღონდ აი ამას ახლა უკავშირდება კერძო საკუთრებას და აქ უნდა უთხრათ ხალხო. ამდენი ხო ვილაპარაკეთ როგორ მნიშვნელოვანია. ოღონდ აბსოლუტური არც კერძო საკუთრების უფლება არ არის. ანუ ეს მახსენდება ხოლმე კახაბენგუცის მოყოლილი ამბავი, რომ არ შეიძლებაო იქ კერძოზეც არ იყო, მართვაში ტყის მიცემაზე იყო ლაპარაკი, რომ უთხრა რაღაც ჯგუფმა პარტიული რაღაც აქტივისტების ერთ-ერთი ეგზოტიკურმა ჯგუფმა, რომ არ შეიძლებაო, იმიტომ რომ ტერიტ შემოგვესავა, მე რომ ჯარს არ შეუშვებს მესაკუთრე ტყეში. ხო, კახა უფრო კარგად ხვდებოდა როგორც ყველაფერს ამ ამბავს. მე არ შევსწრები რომ საუბარს, მაგრამ ვიცი რომ ნამდვილად იყო. ანუ ეხლა ეს ასაცილოა, მაგრამ ანუ თახლა მიდიან. თუ შენ გაქვს მიგრაციის პრობლემა, როგორი საკუთრებაც არ უნდა გქონდეს ვინმეს აქ? და ეხლა 100,000 რუსს აქ საკუთრება. ხო? მნიშვნელოვნად. შენ საქართველოს ქვეყნის არამოქალაქესთან მიმართებაში არანაირი ვალდებულებები არ აქვს, რომ აქ უნდა შემოუშვა. არანაირი. და ეხლა რამდენიც არ უნდა ვიღაცამ ფსევდოლიბერალურ პოზიციიდან მიყვას ეს შემიტიოს, იმიტომ რომ ეს დისკუსია სხვაგანაც არის თავისუფალ სამყაროში, მე ზამყარად ვარ ჩემს. თუ ხედავ რომ ეს საფრთხეა, ის ანგრევს სწორედ იმ საფუძვლებს, რომლის გამოც შენ დიახ, დევნილი სხვა ქვეყნიდან თუ იმას უჭირს, უნდა შეიფარო. ოღონდ თუ შენი თავისუფალი საზოგადოების წესრიგი ირღვევა და იმ ქვეყნიდან სადაც ფუნდამენტურად სხვაგან არის ეს კულტურა და უპირისპირდება თავისუფლების იდეას, რა თქმა უნდა, ზომებს მივიღებ და რა საკუთრებაც არ უნდა გქონდეს, არანაირი ვალდებულება არ აქვს. თამასა იქნება უბრალოდ სხვა ვიდრე ის ადამიანი, რომელიც ტურისტად შემოდის და არ გაწყობს ქვეყანაში და არ შემოდის. თავრობა უნდა შეცვალო. ვინც დაუშვა ეხლა აქ რომ 100,000-ზე მეტი რუსი ასე გაუფილტრავად არის აქ. და თუ ასეთ შეთქმულებაა, რომელიც ფორმალურად ქაღალდზე დაადგენრო, საკუთრება არ იყო რა, მოღალატე ქართულს ვერ იპოვიან რომ აყენდინონ და მე უცებ შემოვიდნენ. ეს ხო აბსურდია, მე ერთხელ ახალგაზრდებმა მქონდა დისკუსია და მას მეუბნებდა რომ იქ კერძო თუ იქნებაო, მე უცებ იტყვი რომ ეს ჩვენიაო. ანუ სრული აღრევა ხდება საკუთრების და სუვერენიტეტის ამბის. აი როგორც რუსებმა წაგვართვეს, ისე წაგვართმევენ, წაიღებენ. ხო. არო კერძო საკუთრება სუვერენიტეტის საკითხს არ უკავშირდება. თუ რა თქმა უნდა, ეხა არ გაგექცა კონტროლი ქვეყანაში ზოგადად. და ეგ საფრთხები სხვაგან აგვაქვს. რუსებში რომელიც შემოვიდნენ და მტრულ ფუნდამენტალისტურ პოლიტიკურ ისლამში, რომელიც შემოდის იმ ქვეყნიდან, რომელიც რუსეთს მოკავშირეა სამწუხაროდ ირანიდან. ეგ სერიოზული პრობლემაა. ისევ ხასუსო მე ვინმე არ გამოიყენოს აქ არა თუ არ ვეხები ამ შემთხვევაში. უსაფრთხოების თვალსაზრისით არის სერიოზული გამოწვევა, რომელიც ჩვენ თანამოქალაქეები არიან და მათი რელიგიური იდენტობა მათ თავისუფლების ნაწილია. აქ ლაპარაკობ პოლიტიკურ იდეოლოგიაზე. რის მაგალითებიც მოვიყვანეთ, ხო, პირდაპირ უცხო ქვეყნის პოლიტიკური ლიდერების პლაკატებით, რომლებიც არიან საქართველოს ტრის მოკავშირეები და თავისუფლების ტირანიის განსახიერება. ხო, ჩვენ მოქალაქეებში ქვემო ქართლში სამწუხაროდ. ეგ რეალური პრობლემაა მან. და უცხო ქვეყნის მოქალაქეები საკუთრებას იყიდიან და ამიტომ ურდოებით ბედუინებით შემოვლენ 100,000 და ვეღარ გავაჩერებთო. ეს არის აბსურდი. მეტიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ არათუ საკუთრება თუ აქვს, ამის გამო ავტომატურად უნდა შემოუშვათ. ის საკუთრებაც კი სადაც რომელიც აი შემოშვებულია, არ არის აბსოლუტური. eminent domain-ის პრინციპი არსებობს, თუმცა აქ თამასა ძალიან მაღლა უნდა იყოს აწეული, რომ ადვილი არ უნდა იყოს, რომ მაშინ იმ საფრთხეს იღებ ტირანის, მაგრამ აი ბედუქით ამბავი ვერ გავიხსენე. თუ კაფიო ეროვნული უსაფრთხოების საკითხია, რა თქმა უნდა, მან მუშაობს ის, რომ ვერცეთ მესაკუთრე ვერ ტყვის, რომ სახელმწიფოს რომ აქ შენ ვერ გამოიყენებ ლეგიტიმურ შენ ფუნქციებს. რომელიც მთლიანად ქვეყნის დაცვასთანაა დაკავშირებული. ხა რა კომიკური მაგალითიც მოვიყვანე, ხო? აბსოლუტურ გამონაკლისებზე ვლაპარაკობ. ხო, რა თქმა უნდა, ოღონდ ეს ხალხი ხო მაგ გამონაკლის საფრთხეებზე ლაპარაკობს. რა თქმა უნდა და ამ საფრთხეებზე დაფუძნებით შემდეგ ცდილობს ამას სრულიად ძირი მოუთხაროს. და განზოგადებ ხდება მე. ისევ ყალბი ისტორიით ან სასულიერო პირების მცდარი გზავნილებით ფუნდამენტურად რბილად თქვა ძალიან, ხო? გამოყენებით. გონი იგილჰილსის ფარგლებშიც იყო რაღაც განცხადება. არა, ეხლა ხო, მაგის იყო, ოღონდ ეხლა აქ ისევ ამ პროექტს ეხლა ამ პოდკასტში არ ვიხებთ, კი არა, ვერ იდეო ამაზე ჩვენი პოდკასტი და ამ კაფიო. ოღონდ აქ ყველგან საკუთრებას ხო, ვიდეოს დაინტერესებს. ხო, ვისაც აინტერესებს არაბიზაციაზე. შემოიტანეს საკუთრების იდეა, ხო? და ეხლა ჩვენი ეს როცა გავაეთერში უკვე რაღაცა ერთი აქცია იყო, რა გამახურებელ აქციებს უკეთებენ ღია შავრაზმელებს. და ისევ ნამახვანის თემა მეორდება, ოღონდ განსხვავება ეს არის, რომ ნამახვანი კონკრეტული მნიშვნელოვანი პროექტი იყო ჩვენი ქვეყნისთვის, მართლა არსებითი ენერგოდამოუკიდებლობის, ირიგაციის დასავლეთის დასაქმების, უზარმაზარი ინვესტიციის. ეს PR პროდუქტია, უფრო ეს ამბავი ამ რეჟიმის, რომ ბიზნეს ელიტა მოატყუოს, რომ დასავლური რესურსების ნამახვანისგან განსხვავებით უდაოდ, რომელსაც ჰქონდა ძალიან მასშტაბური ნიშნულობა. სოფხედელობრივად და მომავლისთვის ინვესტიციის და ამ შხამის დაგროვებისთვის იგივე ხაზის გაგრძელებაა ეს. როცა ჩვენიო ბანაკის, მათ შორის ნაწილი ახალგაზრდების სხვებიც ამ
ცრუ და ყალბ ამბავს, ზოგი შეგნებული პოპულისტური ვირეშმაკობით, ზოგი გაუგნებლობით იმეორებს. და სუბულოს ის რაც შენ იპოვე ის ციტატა ილიას. ანუ სანამ მაგას თქვი, რატო ვიხსენებ? თორე მან შემოდის ხოლმე მერე თემა კერძო საკუთრებას უკავშირდება და ზოგადად თავისუფალ ეკონომიკას, კაპიტალიზმს რო უსამართლობის. ხო, როგორ წარმოიშვა საკუთრება ხო ჩვენ შემთხვევაში მით უმეტეს ხო? ანუ ამ და მარტო ჩვენთან არა, რაღაც მოსალის აღმოსავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანაში იყო ეს პრობლემა ჩვენთან განსაკუთრებით დიდად, რომ უსამართლო გზებით მოხდა მოპოვება და რაღაც სასტარტო ვითარების შექმნა, ხო? სამწუხაროდ მართლაც. და არა მარტო ამ ეპოქაში, სხვა ეპოქებში, მაგრამ აი კომუნისტური ტირანიის, რუსული ტირანიის შემდეგ განსაკუთრებით, ხო, როცა ყველას ყველაფერი წაართვეს, ანუ ტრადიციად კი არ გადმოყვა რაღაცა, რაც დაიწერიტა, ხო, და რა წესრიგიც იყო, არა. უზარმაზარი ზრა მოხდა ტრაგიკული სისხლის ზღვით და იმით და მერე არეულ პერიოდში სხვა ადამიანებმა ისარგებლეს, ოღონდ ვიმეორებ კიდევ ერთხელ, არა ამ მასშტაბით, არა ასე უსამართლოდ, მაგრამ ბევრგან იყო ეს თემა, პოლონეთში იყო ეს დიდი თემა, ხო, 90-იანებში. და ამ თვალსაზრისით ეს ციტატა ილიასის კერძო საკუთრების საჭიროებაზე ყველა შესაძლო ვიღაც საზრით მინუსის გათვალისწინებით არის პირდაპირ ზედგამოჭრილი, აი დღევანდელობის რაცა იმენი არის თავისუფლებისთვის ადამიანების. მე ვიტყოდი ამ ნაწილის, ანუ დღევანდელი თემის ამ ნაწილის დასრულება ილიას ციტატით დაიმსახურებია ნამდვილად. ამიტომ ბევრად მეტი, მაგრამ ეგეც. კერძო საკუთრება ჯერ კიდევ ქვაკუთხედად უდევს მთელ ცხოვრებას დაწინაურებულ ქვეყნებისას მთელ დედამიწის ზურგზე. საკუთრება სამართლიანად თუ უსამართლოდ, ჩვენ და საუბედურო თუ საბედნიეროდ, ჯერ კიდევ დიდხანს იქნება დიდ პატივში და მის სარბიაზე ძალმომრეობა, ერთმანეთზე მისევა, ვინც გინდა იყოს, იაფად არ დაუჯდება. ამინ. ამინ. და ეხლა გვექნება ის ნაწილი, რომელსაც ვეძახით, რომ ის ციტატები, რომელსაც ჩვენ გვერდი ვერ აუარეთ და ციტატებში იგულისხმება, რა თქმა უნდა, მათ შორის ამბებიც და არა მხოლოდ ციტატები. ერთი ასეთი არის, ხო, ნუ გვერდი როგორ უნდა აუაროთ, ვერ აუვლით ალიკო ელისაშვილის кейსი, ხო? ეს რაც მოხდა ძალიან სამწუხარო, ძალიან, ანუ საქმესთან მიმართებით ადამიანურად თვლი, რომ ტრაგედიაა. ხო, მისთვის რაც გააკეთა, მე არ ვიცი ხეს როგორ უნდა მიიღო ესეთ გადაწყვეტილება. მე უბრალოდ კითხეს და კომენტარი გავაკეთე, რომ უბრალოდ შევთავაზოთ, რომ ამ გზით პროტესტი არ შეიძლება წავიდეს და არც წავა და არც დაპირწა, არც ერთი თვალსაზრისით. ხო. და ოღონდ მან თემას სხვა რამე წამოიჭრა მე, ხო, რომ როცა ეგეთ რაღაცა ხდება, სოციალურ მედიაში ყველგან ავტომატურია, რომ მე ვიღაცა როცა ესეთი ეგზოტიკური რბილად რო თქვა ამბავი ხდება, სხვა ამაზე უფრო რბილი ტერმინი არ ვიცი რა შეიძლება ვიხმარო, ხო? ვიღაცა რაღაცას იხუმრებს, ხო? სიმწრისგანაც. მაგრამ პრობლემა რა არის, რომ რაც მე წარმოიშვა, რომ ჩვენ რა წება გვაქვს ჩვენს ფართოგაგებით თანამედროვეობის თეორიებს შორის, რომელიც მე იწყებენ რაღაც სრულად გიჟურ შეთქმულების თეორიებს, რომელთაც დამატებით საკვებს აძლევენ თავრობის ამ რეჟიმის პროპაგანდას. ანუ ეს ამბავი საზიანებელია ისევ, ხო? მისი ტრაგედია უფრო დიდი, მაგრამ ამაზიანებელი არის. ნახდათ, ხო, როცა როგორი რამშობა გვინ როგორ აფასებდა შიგნით ამ შემთხვევაში, მაგრამ ერთ-ერთი წარმომადგენელი იყო, ხო, ცნობადი. როცა ეს რაღაცა ხდება, მისი აღიარებით დამყოლებ. მაგრამ კიდევ უფრო დამაზიანებელია, როცა ამას მე ჩვენ ხედავთ თავარ ოპოზიციურ მედიას ამყარო საშუალებებში, რომლებიც სამწუხაროდ ჯერჯერობით ისევ აი იმ მოდელიდან ვერ გამოვიდნენ, ანუ სრულიად არაადეკვატურებიან ყველა ვითარებაში რაღაცა ნიაღვარს ბოდვის, რომელიც მე ითარგმნება ლეგიტიმური როგორ უნდა უწოდო მაგას, ამათი არაფერი ლეგიტიმური არ არის ივანიშვილის რეჟიმის, მაგრამ საზრდო არის, უბრალოდ აი აჩვენებს, რომ აი ეს არის ჩემი ალტერნატივა. ამ ამბით დაწყებული რაც იქ მოხდა. და მე არა მარტო ერთი ადამიანის რაღაც სასოწარკვეთა თუ არ დავარქვა, ხო? უპასუხისგებლო სასოწარკვეთა. რა ვიცი, მნიშვნელობა რა აქვს, მინდას დარქვა, კაცრად შეაფასებს ძალიან თუ არა. მაგრამ არა, უფრო ფართო წყების, ცნობადი ადამიანების და მედია საშუალებების სახეების მათ ეთერში ბოდვის მოსმენა რაღაცა გიჟურ შეთქმულების თეორიებზე, რომელიც არასერიოზულობას, უსუსურობის და აი რაღაცა კიდევ უფრო მეტი სასოწარკვეთის დათესვის შესაძლებლობას უზრდის ამ რეჟიმის პროპაგანდას. ეგ არის რაც მაწუხებს, ანუ იმის მიღმა რაც თვითონ ალეკო ელისაშვილს მოუვიდა. ხო, ანუ ადამიანურად მაგიტო თქვი ხა მისთვის და ოჯახისთვის, ხო, ტრაგედია ის რა შედეგიც ყველანაირად დადგება და სანამ ეს რეჟიმი არის საქმესთან დაკავშირებით და ნუ საერთო საქმეა, ხო, ეხლა თუ შენ რეჟიმის წინააღმდეგ ხარ, ძალიან განსხვავებული ადამიანები და პოლიტიკური პოზიციები არსებობს, მაგრამ საერთო საქმე ის არის, რომ ჩვენ გვინდა ივანიშვილის რეჟიმი დამარცხდეს და მას არ კონდეს ამ ქვეყნის განკარგვის საშუალება. ხო, ანუ ამ საქმეს უბრალოდ იმას, რომ იტყოდი, რომ რაც მე თქვი სამწუხაროდ, რომ იცი რა, ეს
ეს გზა არის მიუღებელი. ეს არ შეიძლება რომ პროტესტები წავიდეს ესეთი გზით, მაგრამ და უკავი ზიანი იქნებოდა მაინც, მაგრამ ამან დამთავრებულმა. როცა იწყება მე ამის რა გითხრა, გამრავლება, ანუ როგორც თარგმნა ალტერნატივის ვინც არის ამ რეჟიმის პოზიციის, ამ მნიშვნელოვანი ნაწილის. და ეგ ხდება მე ის რაც ილექება იმ ადამიანებისთვის, ვისი დარწმუნებაც გვჭირდება, ვისი მოტივირებაც გვჭირდება. და ძალიან რთულია თქვა, რომ ეგ უსამართლოდ ილექება თქო რა, ანუ როცა არა, უსამართლო არის ამ რეჟიმისგან ყველაფერი, მათგან ყველაფერი. მაგრამ რო ილექება იმ ადამიანს, რომელიც შრომობს და დაბალ ინფორმირებულია და აი ამას იღებს, ხო, იქ ვერ იტყვი რა თქმა უნდა. გასაგებია, მაგიტომაც რეჟიმი ვეძახით რეჟიმს, ხო, რო უსამართლოა, ხო, მაგრამ ეგ ყველანაირად. ხო, ყველანაირად, მაგრამ ეგ ჩვენ პასუხისმგებლობა სხვა არ გვარიგებს. არა, რა თქმა ხო და მაგიტო არა, მაგაშია ზუსტად საქმე. მუსიამონო ამბიდან გადავიდეთ ხო, შემდეგ. მეორე, რომელიც ასევე ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა, BBC სიუჟეტი, ქართული ოცნების რეჟიმა 2024 წლის ანტისამთავრობო აქციების დასარბევად პირველი მსოფლიო ომის დროინდელი ქიმიური იარაღი გამოიყენა. აი ესეთი ციტატა იყო, ვთქვი რომ პირველი მსოფლიო ომის მერე თუ არც არ გამოყენებულა. ხო, რა თქმა უნდა. მაგაში არჩევა გამოყენებულა შეიძლება დაფიქსირებული იყოს რაღაც ან იმის მსგავსი იყოს. აკრძალულ ქიმიურ იარაღზე არის ეს უნდა უთხრათ ხალხს, ხო? ანუ კონვენციაში რომელსაც საქართველოს მიერთებულია, რა წერია, რატო ეს აღიაზრი, იმიტომ კი არა კონვენციაში წერია, რატო წერია კონვენციაში. ანუ იქ რა თქვა მეა რომ ხო, ამ შემთხვევაში ამ რეჟიმის მხრიდან არაფერი არ იყო ლეგიტიმური, მაგრამ ლეგიტიმურ შემთხვევებშიც მასობრივია რაღაც არეულობის დროს ლეგიტიმურად თუ იყენებს მთავრობა რაიმე ამ ტიპის ნივთიერებას, ეს ნივთიერება უნდა იყოს ისეთი და მე ვციტირებ ამ შემთხვევაში, რომელიც ადგილზე ადამიანის დეზორიენტირებას იწვევს, მხედველობა, სუნთქვითი, ანუ უჩხველება, რომ ანეიტრალებ იმ მომენტში, მაგრამ იმ ადგილით და შემოფარგლული დროის იქით ეს ეფექტი არ უნდა ვრცელდებოდეს, რომ გრძელვადიანი ჯანმრთელობის ზიანი არ იყოს. მხოლოდ ეგეთი საშუალებებია დაშვება. ეგ არის რაც არის დასაშვები. ყველაფერი რაც ამის მიღმა მიდის, არის საერთაშორისო სამართლით, აქედან გამომდინარე ჩვენი კანონმდებლობით აკრძალული და არის დანაშაული. მე აქაურობას გავიძახი, პრინციპს ვიძახი. ეხლა ჩვენთან ერთ წლის წინ იყო ჯერ კიდევ ეს კითხვები დაისვა. და ჩვენ ეს გავიხსენეთ. და ასეთ დროს თუ მთავრობას დავანებოთ ერთ წუთი BBC-მდე არც მივდივარ. აქვს კაფეო პასუხი და უნდა რომ აი ყველანაირი ოდნავ მაინც ადეკვატურს უნდა უნდადეს რომ თუ ეს კითხვები არის საკუთარ ეს ხო ესენი ესე ყოფილ ხო თავის მომხრეები და თავის მოქალაქეებს არ განიხილავენ დანარჩენს ყველას ნაცებს ეძახიან ხო და მტრებს მაგრამ ნორმალური ესე არ უნდა იქცევს მაგრამ თავის ენას მაინც უთხრას რომ ეს ესე არ არის ეს აბსურდია მე გამოვიყენე ესა და ეს არის აქ მინიმუმს ვიძახი და თან კანონმდებლობითაც ხო ანუ უნდა ესეთ ვითარებაში თუ არის სამედიცინო შემთხვევები რაღაც რაოდენობა რაც ვიცით ერთ წლის წინ უკვე რომ ადამიანები მიმართავდნენ ჯანდაცვის სამინისტროს უნდა ეთქვათ რა და საზოგადოებისთვის მე პროტოკოლითაც ეკუთვნით თუ არ ვწდები რომ აი ამ ოპერაციისას ეს ნივთიერება გამოვიყენეთ. რა პრობლემაა თუ ეს ნივთიერება დასაშვებია? და ეხლა როცა BBC-ს გამოძიება იყო და არენდობიან იქამდე ეხლა როცა აწყობდათ BBC-ს ეყნობოდნენ უაპელაციოდ, ხო? ხო, დავით კეზერაშვილის кейსში. ხო და ეხლა BBC არის ყველაფერი ეხლა იყენებენ იმ დისკუსიას რომელიც დასავლეთის შიგნით არის ტრამპს ისევ ეს მის ექსპლუატაციას ეწევიან, ხო? ტრამპი და ქართული ოცნება უჩივიან BBC-ს. ძალიან მაგარი ის ტრამპი ხო თან deep state-ის მტყვე არის. ხო, მაგრამ ეგ ვენსიდან მგონი რა, ანუ ვენსი ვერ გაიგებ მათ ისეთ ბლაბუდაში არის. ხო, თან ამცრობენ, ხო, პერიოდულად. იმიტომ რომ ვერ მიიღესაც უნდა, ამიტომ რაღაც უნდა იქნება, მაგრამ არ გაგვიქცეს ახლა თემა. ამიტომ ამაზე საუბრობენ და თუ ეს ბრალდება ასეთი აბსურდულია, რაც თქვეს. ყველაზე მარტივი ასეთ დროს არის ერთი თქმა რა ნივთიერება გამოიყენე. თქმა რომ, აი ესა და ეს არის შეგიძლიათ ნახოთ და უკვე როცა ასეთ კითხვები ჩდება, როცა თავის დროზე ეს არქენი, საერთაშორისო ავტორიტეტული და მითითებულიც არის, ცნობილი ახლა რო არ დავაბნიოთ მაგრამ ჩამოთვლა არ დავიწყოთ ხო აი იყო პრეზიდენტ ზურაბიშვილის მიერ გაგზავნილი წერილი დღეს ვისაც შეგვიძლია ნახოთ ყველა ოპოზიციის პარტია ყველა ჩვენ პარტნიორთან ამ კომუნიკაციაში ვართ რომ იქ შეიძლება დისკუსია იყოს რომელი არის უფრო რელევანტური ამას მნიშვნელობა არ აქვს თვითონაც შეგვიძლია ერჩიათ ისეთი რომელიც რეპუტაცია ის არის მარტივი ამბავი არის ჯერ კიდე მათ შორის ადამიანის სხეულზე შეიძლება ამის დღეს ზურა ჩვენი ექსპერტი სიხარულიძე ამაზე საუბრობდა სისხლში არ გამოჩნდება არის სხვა შესაძლებლობები რომ ნახო თუ კი არის ამის კვალი, როცა გინდა რომ აჩვენო რომ ეს ასე არ არის. ოღონდ ამის მაგილად რა მივიღეთ? მივიღეთ ნიაღვარი კლასიკური მათი მხრიდან. ახლა არ მოწონთ გამჭვირვალობა გიგა. ხო, BBC-ც ხო ის არის, რომელიც ადრე მოწონდათ და ეს ნივთიერება, ეს სუდი ნაყიდია წინა ხელისუფლებისო, გამოიყვანეს მინისტრი მათი ყოფილი. ექსკლუზივი მოიპოვეთო იმედმა, ანუ როგორი გათავხედებულები არიან ამ ნიაღვარით, ყველაფერი რომ გაზდით, არც მინიმალურად არ დაფიქრდნენ. რომ ეგ განცხადება
პირდაპირ ვთქვა, ნახევრად პირდაპირ ადასტურებს ამ ბრალდებას. და ამიტომ მე ბუნებრივია ამას რომ მოყვა ეს კომენტარი, ეს მოისმინეს რომ დადასტურება გამოვიდა, ეხლა მოქმედი მინისტრი გამოიყვანეს რომ გაანეიტრალონ ყოფილი ministris, რომელიც იქამდე იყო განცხადებული. სულისიგიში. ეგეც აჩვენებს როგორ რეაგირეს და დევნა თან ისეთ განცხადება გამოიძიებთ, მაგრამ აშკარა აქცენტით რომ იმათ დავჟით, ვინც მტრულ ძალებს პროპაგანდას ემხმარებოდა, ანუ სასჯელი დამუქრება, ვინც ეს პრობლემა შეუქმნა, აქ ვინც ამ ინფორმაციას აგროვებდა. და ეგ უნდა უთხრათ და უთხრათ ყველას ვინც მოგვისმენს, რომ ეგ უნდა გავავრცელოთ ყველგან, აი სადაც დისკუსია გვაქვს სოციალურ ჩვენ გარემოცვაში, სხვადასხვა შეხედულების ადამიანებთან, რომ ყველას აწუხებს ეგ, რომ ყველა ეს უტიფარი რეპრესიული ნაბიჯი თუ გადადგავენ, რაც გადადგეს უკვე, როგორც მოიხსენა, კიდე გადადგავენ, კიდევ უფრო გაამყარებს რწმენას ყველა პოლიტიკური შეხედულების ხალხში, არა მარტო კრიტიკულში, რომ ეს ბრალდებები არის საფუძვლიანი. და რომ აქ მიქარული აქვს ეხა რამდენიც არ უნდა ეცადონ და იქ იყოს სამწუხაროდ მოისმენა გირჩის ამ ნაწილისგან რომ პირველი მსოფლიო ომის მერე რო არ იყო და რაღაცა თუმცა გომელაურის გამოსვლის შემდეგ თუ არ ვცდები იაგო ხვიჩია რუსთავი ორზე იყო და მისი კვაზი დადასტურების შემდეგ იაგო ხვიჩემ თქვა მე იმას ვამბობდიო არ იქნებოდა აგერო თვითონ ადასტურებენო და ეხლა მაშინო ვფიქრობ რომ მართლა გამოიყენეს რადგან ქონდაო ეგ არ ქონა ნახი კაია მადლობა მითხარი მაგრამ მაინც საწყისიც ესეთ იყო მანკიერი მითი ხო თავის პოზიციონირებით გამომდინარე ხო ანუ ტესტი აქ არის მარტივი რა ნივთიერებას რაც არ უნდა დაარქვან აი ის კი არა მეორე იყო თუ დასტურდება რომ ეს ზიანი არის გრძელვადიანი და არ არის ფოკუსირებული იქ ადამიანის განვითარებაზე ეს არის აკრძალული უნდა იყოს ხანმოკლე პერიოდისთვის ზემოქმედება ინდივიდს კლასიკურ რასაც ურევენ შემოსადენ გასაქვს რომ იმ მომენტში სულად ხარ ძალიან ოღონდ დღეები არ აქვს პრობლემა. არა, გაეცლები შეიძლება იყოს რამდენიმე საათი. რა თქმა უნდა, მე უკირთხოვნ, ხო, მე არაფერს არ ვადარებ ხარისხით საბჭოთა და ფაშისტურ, სტალინისტურ, რუსულ, ლენინისტურ რეჟიმის და ჰიტლერულ რეჟიმის, სხვა ხარისხის ბოროტება, მაგრამ უდავოდ მოდის, ხო, ასოციაცია, ხო? ეს, არა, უდავოდ. ეს მაშინ ვერც მოხერხდა ბოლომდე ამის, ისეთი დრო იყო, მაგრამ საფუძველი ქონდა ყველას, რომ იმ ჯოჯოხეთის მერე, როცა ადამიანები დახოცეს აქ საბჭოთა რუსულმა საოკუპაციო ჯარმა როდიონოვის ხელმძღვანელობით გაზიც გამოიყენეს მახსოვს სახელით ჩერემოხა გამოიყენებოდა ანუ და აშკარად იყო გრძელვადიანი ზიანის ეფექტი მაშინ და ამდენი წლის მერე ამ ნაწილში ხედავთ ისტორიის პარალელს ხო კარგი მაგალითია იმიტომ იმ კუთხითაც რომ საბჭოთა კავშირი როგორ ექცეოდა არა მარტო იმ ადამიანებს ვისაც დევნიდა არამედ თავისი ვერტიკალის ნაწილს სამხედროები იქნებოდნენ თუ პოლიციელები როდესაც ფეხებზე ეკიდა და ჯერ მარტო ჩერნობილის კატასტროფა რო ავიღოთ როგორ შეახდეს ამათმა რა გააკეთეს რამდენიმე დღის განმავლობაში შემდეგ პატრული რომელიც დღის განმავლობაში რუსთავაზე იდგა და იქ ხო ეს ყველაფერი გაშღენთილი იყო იქ და სიმპტომებს და რაღაცებს ჩიოდნენ ანუ იმის პირბადის გაკეთების საშუალებას არ აძლევდნენ მხოლოდ რამდენიმე დღის შემდეგ ანუ ზემოქმედება საკუთარი პოლიციელი ყველა ფეხებზე კიდია იქ რავი რუსთავაზე და მიმდებარე ქუჩებზე მარტო 30 კაცი ცხოვრობს ხო ამიტომ აგერ აი დღეს პოლიტიკურ პარტიებმა ჩვენ ფედერალისტებმა და ჩვენმა პარტნიორებმა გამოვაცხადეთ სამოქალაქო ჯგუფებიც უერთდებიან შაბათს ანუ რამოდენიმე დღეში სვლელობა 7 საათზე ფილარმონიიდან რუსთაველისკენ ამ კაფე გზავნილით იგივე გზავნილი გვაქვს უნდა გადადგეს უნდა დაინგრეს ეს რეჟიმი წამლავდა ამის სერიოზული ეჭვი არის და დამნაშავე უნდა იყოს საერთაშორისო გამოძიება და დამნაშავეები უნდა დაისაჯონ აუცილებლად და ამიტომ ამ ძიმე თემით რომ არ დავამთავროთ ბიძინა ივანიშვილის პარლამენტარი ქალბატონი მაია ბითაძის ციტატით რომელიც დღეს წარმოთქვა ევროკავშირი საქართველოს ჭირდება იმაზე მეტად ვიდრე შეიძლება საქართველოს ჭირდებოდეს. ნუ ეხა სერიოზულად ამაზე პასუხი მე ვფიქრობ რომ მაინც რაზე იმუშო რა კუთხიდან ვთქვამს იცი რომ ბატონი კალაძე თუ მილანში არ გაფრინდება და თმებს არ შეიჭრის ამა შეიძლება იტალიის ფლიაში და პროდუქტზე გავლენა მოახდინოს და არა აქ უკითხრობა ის კი არა სასაცილოა მაგრამ უკითხრობა არის საკუთარი ქვეყნის მიერ დამოკიდებულება და იმ ცდელობა ადამიანების ნაწილი მაინც შეცდომა შეიყვანოს თითქოს რაღაცა ვაჭრობაში ვართ. რომელშიც ის რაღაცის ჩვენ დათმობას გთხოვს ისეთის რაც არ უნდა დაუთმოთ და ეგ არის თავარი. და ყველას უნდა უთხრათ, ჩვენ ვინც აქ ვართ ჩვენ პოლიტიკურ ჯგუფში, ბევრი რამის მიმართ კრიტიკული ვართ. რაც ევროპაში და ევროკავშირის შიგნით ევროპაში ეს დისკუსია ძალიან მწვავეა და ბევრი რამე იცვლება. და ეგ დასავლურ სამყაროს ზოგადად ახასიათებს. აქ ევროკავშირზე კი არა მხოლოდ ლაპარაკი, აქ ლაპარაკია ცივილიზაციურ არჩევანში, რომელშიც შედის ევროკავშირიც, არა ევროკავშირის წევრი ევროპული ქვეყნებიც, შვეიცარია და ნორვეგია და გაერთიანებული სამეფო ინგლისი, რომელიც იყო წევრი და გავიდა. შეერთებული შტატებიც, იაპონიას და ავსტრალიას და სამხრეთ კორეას.
მაგ სამყაროზე უარის თქმით ვაპარებენ დამოუკიდებლობის უარის თქმას და რუსულ ტირანიაზე და ამ რეგიონში სხვა საფრთხეებზე ჩამოკიდებას ჩვენი ქვეყნის მომავლის. ამაზეა ხალხი გამოსული და მაგაზე ვისე ვაჭრებიან. ვისე ვაჭრებიან ევროკავშირი. ის რაც ვიღაცა მიჩერება თქვას რომ ნატოს წევრი თუ არ და იქ ვარ მე არ მინდა ევროკავშირი. ამ არგუმენტით ამას გავიგებ. კი არა და თუ არ შეიცვალა რაღაცები, ნატოს წევრი თუ არ და ეგ პრობლემა არა გვაქვს და თავისუფალი ვაჭრობა გვაქვს და რაღაცა, მე შეიძლება ეგ თქვა და ეგ არ იქნება ევროპული ცივილიზაციასთან დაპირისპირება, ეგ იქნება შიდა დისკუსია ევროპულ სივრცეში. მაგრამ ეს განცხადება ეხა ხო უკავშირდება სწორედ მაგას, რომ ჩვენ ანუ იმათთან ვაჭრობა კი არ არის ამბავი, ეს უტიფარები კომიკური ხალხი. ჩვენი კეთილდღეობა, უსაფრთხოება და მომავალი არის აქ რისი ბედიც წყდება ისეთ ისტორიულ ფაზაში ვარ. დიდი საფრთხეებია და შეიძლება დიდი შესაძლებლობები იყოს და ფორმაში უნდა ვიყოთ. და ესენი აქ ხალხს რომ ჩვენ აქ ვივაჭრებთ, ჩვენ უფრო ჭირდებით თუ იმათ ჭირდებით. არ ვიცი. ანუ თან სასაცილოა, თან რიგჯერზე გასაბარაზებელი. ყველაფერი ლაგდება მაშინ, როდესაც სხვა კუთხიდან დაინახავს ამას ადამიანი, რომ ვაჭრობს საკუთარი ძალაუფლებისთვის საქართველოს ინტერესებით. ზუსტად, რასაც ივანიშვილი ბევრჯერ აქვს, ხო ჩვენ თქვა, რომ არ ხვდები ამერიკის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ ჯერ ჩემი ფულის ვალი აქვს, და მე ვირეშმაკობს, რომ დაკომპლექსებული იყო. ოღონდ პირდაპირ გეუბნება, რომ საკუთარი ქვეყნის მომავალი დაკიდებული აქვს მის ფულზე და მის წარმოიდგინე სიკვდილის გამო მივიდა ვიღაცა საქართველოს ბედი წყდება და ესეთ ადამიანს არ შეხვდა, იმიტომ ხო, არა, მოდი იმის კი არა, ჩვენი წყდება. ხო, ჩვენი სიკვდილის ქვეყნის ჩვენ ქვეყანა ჭირდება და ეს კაცი მგონა მე რო არ დაკომპლექსდეო, ამიტომ არ ხვდებიო. ხო. ანუ ჩემი კომპლექსები და ამიტომ რახან არ ხდება ჩვენი ამოცანაა რომ ის აღარ იყოს შემხვედრი ხო შესახვედრი აღარ კონდეს არავისთან ვისაც საქართველოს ბედიებელები ანუ ხელისუფლება ძალაუფლება არ უნდა კონდეს ამიტომ რეჟიმი უნდა გადადგეს და უნდა დაინგრეს ხო ამიტომ არის მნიშვნელოვანი ესეთი თითქოს ერთის მხრივ სასაცილო განცხადებები ხო იმიტომ რომ ეხა მართლა სასაცილო განცხადებაა როგორც წესი რომ ეხა ევროკავშირის სხვა ქვეყანას ის ჭირდებით მაგრამ საკუთარი ქვეყანა უფრო უყვარს არავის არ უსურვებ ესეთ თავრობას მაგრამ სხვაგან რო იყოს ხო ვიცინებ ხო სინამდვილეში ამ ჭრეთში უნდა განვიხილოთ ეს იყო დღეისათვის. მეგობრებო, დიდი მადლობა რომ გიყურეთ. გამოიწერეთ ჩვენ YouTube არხი და ჩვენ არ მოგაკლებთ ძალიან ბევრი პოდკასტს. და მოდით იმისთვის რომ აი ეს ყველაფერი აღარ გქონდეს დიდხანს განსახილველი, დიდხანს ძალიან დიდხანს. კი, კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, შაბათს 19 საათზე ფილარმონიიდან მსვლელობა და შევიკრიბოთ იქ, ხო? გამოიწერეთ ჩვენი არხი 4 შაბათობით 21 საათზე იქნება საღიაზრი, მაგრამ სხვა საინტერესო კონტენტსაც გთავაზობთ სხვა ფედერალისტები, მათაც დაიწყეს პოდკასტები და გვიყურეთ და მწვავე კონკურენცია გვაქვს. ხო, მწვავე კონკურენცია გვაქვს და ერთად გავხადოთ ცვლილებები ამ ქვეყანაში შესაძლებელი. მადლობა დიდი ყველას, ვინც გვიყურებს. მადლობა გიგა.